მოგესალმებით ყველას, დილა მშვიდობის, მშვიდობიან პარასკევს გისურვებთ. საქმიანი დილის მაყურებელს 22 თებერვლის დილას BMG-ს გუნდი ვიწყებთ მაუწყებლობას საქმიანი დილით. ტრადიციულად TV პირველზე განცხადებების დღე დასრულებულია. დილიდან კვლავ მათ შეფასებებს ვაგრძელებთ და იდეაში ახლა უკვე ვიწყებთ. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ემორჩილებიან ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს გადაწყვეტილებას და ტოვებენ ბანკს. TBC ბანკმა სასამართლოდან ეროვნული ბანკის წინააღმდეგ სარჩელიც გამოიტანა. ეროვნული ბანკი TBC-ს დამფუძნებლების გადაწყვეტილებას მიესალმა. ბადრი ჯაფარიძე ისევე როგორც მამუკა ხაზარაძე ამავე დროს პირად დავას გააგრძელებენ. კობა გვენეტაძეს დღეს საკანონმდებლო ორგანოში ელოდებიან. დეპუტატების ნაწილი მასთან უხერხულ შეკითხვებს აანონსებს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გამოსვლა საკომიტეტო ფორმატში წარიმართება. ამასობაში TBC რეგიონალურ ბაზარზე ძლიერდება. უზბეკეთის ბაზარზე მოგახსენეთ ამაზე თავის დროზე TBC-ს პარტნიორები უზბეკეთში EBRD და FC იქნებიან. საერთაშორისო ორგანიზაციებმა პროექტში მონაწილეობაზე ინტერესი უკვე გამოთქვეს. დარჩენილია შიდა პროცედურები, ასევე მოლაპარაკებები ბოლო ეტაპზეა ადგილობრივ პარტნიორებთან. მსოფლიოში სიდიდით მესამე ჩინეთის ბანკი საპარტნიორო ფონდთან თანამშრომლობას გეგმავს. კონკრეტული შედეგების ამბებს ჯერ ვერაფერს გეტყვით, მაგრამ დავიცი, ამბობენ დაინტერესდაო. Forbes-ის ვერსიით საქართველოს ყოფილი პრემიერის ბიზინა ივანიშვილის ქონება 4 მილიარდ 900 მილიონ დოლარს შეადგენს. პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანის ბოლო რეიტინგის მიხედვით ივანიშვილის ქონება 300 მილიონით ნაკლები იყო. გასული წლის მარტის შემდეგ გამოცემამ ივანიშვილის ქონება პირველად დააკორექტირა. ამჟამად Forbes-ის სიაში მოხვედრილი ერთადერთი ქართველი ყველაზე მდიდარი ადამიანების რეიტინგში 373 ადგილზეა. საქართველოს სამთო-მოპოვებითი სასარგებლო წიაღისეულის ლითონების და მდგრადი განვითარების მთავრობათშორისი ფორუმის IGFI წევრი გახდება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინიციატივა თქვენ წარმოიდგინეთ, საქართველოს მთავრობამაც მოიწონა. საქართველოს კაპიტალის შვილობილი Global Beer Georgia Amstel-ის ბრენდის ლუდის წარმოებას აპრილში დაიწყებს, თუმცა ჰეინეკენის ჩამოსხმის დაწყება ისევ გადავადდა და რა ხდება ამ მიმართულებით ჯერჯერობით კაცი შუსხმა არ მოუღია. საქართველოს თანაინვესტირების ფონდის გენერალური დირექტორის ინფორმაციით, თავისი ტრადიციული საინფორმაციო რესურსებით, ენერგეტიკის მიმართულებით ფონდი ამჟამად სამ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს, რომელთა საერთო საინვესტიციო ჯამური მოცულობა 850 მილიონი დოლარის ფარგლებშია და ეს ჰესები განვითარების სხვადასხვა ეტაპზეა. ჯამურად 2000-ზე მეტ პერმანენტულ და დროებით სამუშაო ადგილს ქმნის თანაინვესტირების ფონდის აღნიშნული ინვესტიცია. ბაშასე, ჩემო საქმიანებო, მინდა გაუწყოთ, რომ ყველაფერი მხოლოდ იწყება და ამის დასტური არის გუშინ ბადრი ჯაფარიძის გადაწყვეტილება, რომ მას არ გამოაქვს არჩელი, ის ბოლომდე გაყვება სამართლებრივ დავას, რომელიც მას და მის პარტნიორებს ეხება. ეს ბრძოლა იქნება ხანგრძლივი, ურთულესი, მაგრამ ამ დავას და არგუმენტების გამჭვირვალედ დალაგებას საზოგადოების წინაშე ალტერნატივა არ აქვს. მე როგორც ბადრი ჯაფარიძეს არ გამომაქვს სასამართლოდან ჩემი სარჩელი გავაგრძელებ ჩვენი სიმართლის მტკიცებას და მივიღებ მონაწილეობას პარლამენტის მიერ დანიშნულ განხილვაში 26 თებერვალს. რაც შეეხება ჩემს მომავალს ბანკში, მე პატივს ვცემ ბანკის გადაწყვეტილებას და მის შესაბამისად ვიმოქმედებ. მიუხედავად დაგეგმილი რესტრუქტურიზაციისა, TBC-ს გუნდი რჩება უაღრესად კვალიფიციური და პატრიოტი ადამიანების ურყევერთობად. შეუცვლელ ფაქტად რჩება ის, რომ TBC დაფუძნებულია მამუკა ხაზარაძის, ჩემი და ჩვენი სხვა პარტნიორების მიერ. ჩვენ შექმნილ წარმატებას არაფერი ემუქრება და TBC განაგრძობს მისი ფასეულობებისა და გრძელვადიანი გეგმების მიხედვით წარმატებულ სვლას. ბადრი ჯაფარიძეს აქციათა პაკეტი საკმაოდ შთამბეჭდავია TBC ბანკში. ისიც ფაქტია, რომ მისი პერსონა პირდაპირ კავშირშია ამ ბანკის დაფუძნებასთან. ის და მამუკა ხაზარაძე გარდა ბიზნეს პარტნიორებისა ერთი ოჯახის წარმომადგენლებიც არიან. ოჯახი, რომელიც ყველა ჩვენთაგანისთვის ყველაზე ძვირფასია.
ამ ოჯახს რამდენიმე თვის წინ ცოტა ადრეც ბევრი სხვადასხვა მიზეზის გამო შეეხნენ. მე პირადად გამოურიცხავ, რომ TBC-ის მესვეურებმა იმ სრულიად უდიერ გამოწვევებს დროთა განმავლობაში არ უპასუხონ, რომლის წინაშეც დადგნენ ღია ფრონტზე, განსაკუთრებით გიორგი კვირიკაშვილის წასვლის შემდეგ. ისე არც მანამდე უჩიოდნენ პრობლემებს, გამოწვევებს, მაგრამ ერთი ფაქტია. TBC-ის 27 წლიანი ისტორიის არსებობისას ასეთი მასშტაბის გამოწვევების და პრობლემების წინაშე არც ჯგუფი და არც ბანკის და არც ჯგუფში შემოვალი სხვა ბიზნეს პროექტები ესეთი მასშტაბის პრობლემების და გამოწვევების წინაშე არ დამდგარა. მიუხედავად იმისა, რომ ამ გუნდის მესვეურებს ახსოვთ სისხლიც, წრემლიც, სიხარულიც და მწუხრიც. ამ ჯგუფში შემოვალ ბიზნესებს TBC-ელთა სიცოცხლე შეეწირა და მგონი ეს ამბები ბორჯომის საქმეს უკავშირდებოდა, სწორად მახსოვს, TBC-ის ჯგუფი საღია. ის არ არის სისხლზე და ტყუილზე აღმოცენებული. შესაბამისად, სრულად არის დაცლილი ფლიდური ანატომიისგან და თუ მას მიაწერენ, რომ სხვადასხვა ფორმაციებში, საუბარია პოლიტიკურ ფორმაციებზე, TBC და მისი მესვეურები სწორად ლავირებდნენ სხვადასხვა აღვირახსნილ პოლიტიკურ თუ ბიზნეს ჯგუფებს შორის, მინდა გითხრათ, რომ ამის საპირწონე პრობლემები მათ არც შევარდნაძეს, სააკაშვილის და არც ივანიშვილის დროს აკლდათ ან აკლიათ. არც ახლა აკლიათ. პრობლემები ახლა არის. ასეთი ნამდვილად არასდროს ყოფილა, მაგრამ აქ არის მთავარი მაგრამ. ან აკლიათ, ან არა, რადგან ერთია წააგო ბრძოლა და გამართულად მოემზადო დეკლარირებული ომისთვის, რომელიც მიმდინარეობს და ნურავის ეგონება, რომ ეს ყველაფერი ამით დასრულდა. მოდი გადავხედოთ რა დასრულდა. გუშინდელი დიანა ტრაპაიძესთან საუბრის შემდეგ კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ იწყება, რადგან ამ ეტაპზე ამოწურულია მხოლოდ ეროვნულ ბანკთან და მის ინიციირებულ პრეტენზიასთან და ეს პრეტენზია იყო საკმაოდ ხმამაღალი. იმ დონეზე ხმამაღალი, რომ ივანიშვილის მთავრობის ყველაზე გამოუცდელი წევრებიც კი სრულად მტკიცებით ფორმაში ადასტურებდნენ ეროვნული ბანკის და პროკურატურის ფინანსური მონიტორინგის სამსახურის პოზიციების ისტორიას. მეორეს მხრივ, მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის გუშინდელი განცხადება მინდა კიდევ ერთხელ განვარტო მისივე სიტყვებით, ამ შემთხვევაში ბადრის გულისხმობ, რომელიც მან ექსკლუზიურად BMG-ისთვის გააკეთა. მისი განცხადება ეხება სარჩელს, რომელიც მან შეიტანა ეროვნული ბანკის ბოლო გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომლის თანახმად მათ 2007-8 წლებში განხორციელებული ტრანზაქციები დააკვალიფიცირეს როგორც დაკავშირებული მხარის ტრანზაქციად და ინტერესთა კონფლიქტის რეგულირების დარღვევად. ცალსახად მნიშვნელოვანია მამუკა ხაზარაძის პოზიციაც ამ თემაზე, რომელიც გარკვევით ამბობს თავის პოსტში უკაცრავად Facebook-ზე, რომ ბადრი ჯაფარიძის მსგავსად სამშაბათს აუცილებლად მამუკაც მივა პარლამენტში საკომიტეტო სხდომაზე და საზოგადოებას ვციტირებ ამ შემთხვევაში ხაზარაძეს, რათა მშვიდად განვიხილო და გავაცნო საქმის დეტალები პარლამენტარებს და საზოგადოებას. ამავე დროს დამოუკიდებლად, აქ ხაზარაძე გულისხმობს როგორც ფიზიკური პირი, მსგავსად ბადრი ჯაფარიძესი, გავაგრძელებ ჩემი უფლებების სამართლებრივ დაცვას სასამართლო წესით, როგორც კერძო პირი საქართველოში და უცხოეთში. აი ეს არის ამ ეტაპზე. ამასობაში ლონდონის საფონდო ბირჟაზე TBC ბანკის ჯგუფის აქციების ღირებულება დღეს 8.4%-ით გაიზარდა. შედეგად ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია 67 მილიონი გირვანკა სტერლინგით გაიზარდა. ამ დროისთვის ბანკის ერთი აქციის ღირებულება 13.96 მიასედი გირვანკა სტერლინგი გახლავთ. TBC ბანკმა ლონდონის საფონდო ბირჟაზე მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის ბორდიდან გასვლის შესახებ განცხადებასთან ერთად 2018 წლის ფინანსური ანგარიშგებაც გამოაქვეყნა, რაც გადამწყვეტი იყო ამ ოპტიმიზმის უკვე სრულად გალეგალურებისა და ასახვისა ფასში. 2018 წელს ბანკის წმინდა მოგება 23%-ით არის გაზრდილი და მან 455 მილიონი ლარი შეადგინა. ამასობაში ეროვნულმა ბანკმა გუშინ ვრცელი უსტარი გამოაქვეყნა დასტურად იმისა, რომ ბანკების ზედამხედველობა მათი ყოველდღიური კანონით გათვალისწინებული რუტინაა და იქვე დასძინა, რომ 2018 წლის სექტემბრის შემოწმების
ეს ეხება მათ შორის 2007-8 წლის ტრანზაქციებსაც. შედეგად აღმოჩენილი სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარისა და მისი მოადგილის მიერ ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის დარღვევის ფაქტების გამო ეროვნული ბანკი მისი მანდატისა და კანონმდებლობის ფარგლებში ვალდებული იყო გადაედგა შესაბამისი ნაბიჯები. კერძოდ 2018 წლის 19 ნოემბრის სების საფინანსო სექტორის ზედამხედველობის კომიტეტის სხდომის გადაწყვეტილებით მოხდა შემდეგი. ბანკს აეკრძალა ახალი ცეცხლების და გარანტიების გაცემა პირადად მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეზე, ასევე მათთან დაკავშირებულ პირებზე. TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს დამოუკიდებელ წევრებს მიეცათ 2 თვის ვადა, რათა წარმოედგინა თავიანთი პოზიცია ბანკის ადმინისტრატორების მიერ კანონმდებლობის მოთხოვნათა დარღვევებთან დაკავშირებით და TBC ბანკს დაეკისრა ფულადი ჯარიმა 1,100,000 ლარის ოდენობით. ეროვნული ბანკის მოთხოვნისა და 2 თვიანი ვადის გაცემის მიუხედავად TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წარმოდგენილმა პასუხებმა ვერ დააკმაყოფილა ეროვნული ბანკის მოლოდინი და სწორედ ამიტომ უკვე წელს 13 თებერვალს საფინანსო სექტორის ზედამხედველობის კომიტეტზე განხილვის შედეგად ეროვნულმა ბანკმა შესაბამისი მოთხოვნები წარმოაყენა. სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარისა და მისი მოადგილის TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოდან გაწევა, მინორიტარი აქციონერების მიერ შერჩეული 2 ახალი წევრის დამატება, ეროვნულ ბანკზე გაცილებით მეც ვისაუბრებთ უახლოეს მომავალში, თუმცა ჩემი რჩევა კოლეგებისადმი და არასამთავრობო სექტორისადმიც, ჯერ ამით შემოვიფარგლები, ისინი, რომლებიც ინტერესდებიან ამ თემატიკით, არ გამოგჩეთ თვალთახედვიდან სახელმწიფო სტრუქტურებს შორის ტრადიციული პინგ-პონგის და ადრესატის გადანაცვლების და გადამისამართების პარალელურად, როგორც ეს სახელმწიფო უწყებებს ჩვევიათ, ჩვენ არაფერ შუაში ვართ, 2 არანაკლებ მნიშვნელოვანი ფიგურანტი TBC ბანკის საქმისა. ეროვნული ბანკის მიღმა. ესენია ფინანსური მონიტორინგის სამსახური და საქართველოს მთავარი პროკურატურა. და თუ როგორ მივიდა TBC ჯგუფი 2019 წლის გამოწვევებამდე, რომელიც იდეაში ეს გამოწვევები და პრობლემები დასაბამს გაცილებით ადრე იღებს, ერთგვარი ისტორიული მიმოხილვა გვექნება ახლა ნინი რონგურაშვილთან ერთად. სწორედ ის მოგვიყვება ამ შემთხვევაში უკვე მეც და ანა ლაპიაშვილსაც საკმაოდ საინტერესო ისტორიას, რომელიც გუშინ შექმნა თავად და ახლა გაგვიზიარებს უკვე საკმაოდ დილიდან გააქტიურებულ საქმიან მაყურებელს. ნინ დილამშვიდობის გისმენთ. დილამშვიდობისა, გიორგი, მივესალმები ჩვენ მაყურებელს და გიერთდები TBC ბანკის თემის და ვფიქრობ მაყურებელს შენ მიერ მიწოდებული ინფორმაციის გარდა ალბათ ბანკის მნიშვნელოვანი ფაქტებიც აინტერესებს. რა ხდებოდა წლების მანძილზე ბანკის გარშემო? მაყურებელს თავშივე TBC-ის საერთაშორისო აქციონერებსა და მათ წილებს გავაცნობ. აღსანიშნავია, რომ ბანკს რამდენიმე საერთაშორისო აქციონერი ჰყავს და ხაზარაძე ბანკის მხოლოდ 13.52% წილის მფლობელია. ჯამში ბანკის ბენეფიციარების ჩამონათვალი, რომლებიც პირდაპირ და არაპირდაპირ ფლობენ აქციების 5%-ს ან მეც წილების მითითებით, ასე გამოიყურება მამუკა ხაზარაძე 13.52%, ბადრი ჯაფარიძე 6.76%, ევროპის და რეკონსტრუქციის განვითარების ბანკი 8.17%, JP Morgan Asset Management 8.39%, Schroeder Investment Management 7.7% და Danros & Company 5.50%. რაც შეეხება ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს, მისი თავმჯდომარის პოსტს მამუკა ხაზარაძე იკავებდა წლების მანძილზე, მისი მოადგილის თანამდებობა კი ბადრი ჯაფარიძეს ეკავა. საბჭოს სხვა დამოუკიდებელ წევრებს რაც შეეხება არიან ერიკ რაჯენდრა, ცირაკე მულარია, ნიკოლოზ ენუქიძე, ნიკოლას დომინიკაგი და მარია ლუიზა ჩიკონიანი. ახლა კი მნიშვნელოვანი ფაქტები TBC ბანკის ირგვლივ წლების განმავლობაში საქართველოში ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკის ისტორია 1992 წელს დაიწყო. ბანკის პირველ მმართველ გუნდში მამუკა ხაზარაძე და ვახტანგ ბუცხრიკიძეც იყვნენ. შექმნიდან 1 წელიწადში TBC ბანკს მიენიჭა საერთაშორისო ოპერაციების წარმოების ლიცენზია. უკვე 96
წელს Coopers & Lybrand-ის მიერ ბანკის პირველი საერთაშორისო აუდიტორიული შემოწმება ჩატარდა. აქედან 99-ში კი ბანკი საერთაშორისო საბუღალტრო სტანდარტებზე გადავიდა. 2000 წელს საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია და გერმანიის ინვესტიციებისა და განვითარების კომპანია TBC-ის აქციების 10%-იანი წელის მფლობელები გახდნენ. Thomson Financial Bank Watch-მა კი TBC ბანკს საერთაშორისო რეიტინგი მიანიჭა და მაშინ ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა ქართულ კომპანიას საერთაშორისო რეიტინგი მიენიჭა. 2001 წლიდან კი უკვე წლის საუკეთესო ბანკებს შორის დასახელების წლები მოდის. 2001 წლიდან 2009 წლამდე TBC ყოველწლიური რეიტინგების სათავეში ხვდებოდა და მას ასახელებდნენ საუკეთესო ბანკებს შორის ისეთი გამოცემები, როგორიცაა Financial Times Group-ი, The Banker-ი, Global Finance-ი და Deutsche Bank-ი. ამ პერიოდში სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის განვითარების ფონდი TBC-ის აქციათა 25%-ის მფლობელი გახდა. 2007 წლის ბოლოს კი TBC საქართველოს ფარგლებს გარეთ გავიდა და აზერბაიჯანში ადგილობრივი საკრედიტო ინსტიტუტის SUA კრედიტის აქციათა 75% შეიძინა. 2010 წელს უკვე Financial Times Group-ის ჟურნალმა The Banker მსოფლიოს უმსხვილეს საფინანსო ინსტიტუტებს შორის TBC ბანკი უკვე მეხუთედ დაასახელა როგორც წლის საუკეთესო ბანკი საქართველოში. ანალოგიური ჯილდო მიიღო 2012-შიც უკვე ჟურნალ Euromoney-სგან, Global Finance-ისგან და EMEA Finance-ისგან. 2014 წელი ასევე ერთ-ერთი წარმატებული წელი აღმოჩნდა ბანკმა ლონდონის საფონდო ბირჟაზე. ფასიანი ქაღალდებით ვაჭრობა დაიწყო. ამავე წელს TBC-მ ბანკი კონსტანტას აქციათა 100% შეიძინა. 2016-ში უკვე ლონდონის საფონდო ბირჟის პრემიუმ სეგმენტში გადავიდა. 2017-შიც წარმატებით დასრულდა TBC ბანკის ბანკ რესპუბლიკასთან შერწყმის პროცესი და ბანკი ლონდონის საფონდო ბირჟის 250 ინდექსში შევიდა. მაყურებელს ვეთყვი, რომ FTSE 250 ლონდონის საფონდო ბირჟის მეორე უმსხვილესი ინდექსი არის, რომელიც სიდიდით 101-დან 350-ის ჩათვლით არსებულ მსხვილ კომპანიებს აერთიანებს. კარგი, ძალიან ბევრი ამბავი გვაქვს, მადლობა ნინი. მოსაყოლე, მათ შორის რაც ნინიმ გადმოგცა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, ალბათ გასახსენებლად ღირს Deutsche Bank-ის დროინდელი წიაღსვლები, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო, რაც მე მახსოვს ამ ჯგუფის ისტორიაში და ასევე FTSE-ის ლისტინგშიც მოხვედრა, რომელიც ამ ბანკს გაცილებით სრულიად სხვა სიმაღლეზე აიყვანა. ჩემს მიერ დაანონსებული ანა ლაპიაშვილის დროც არის. ანა, დილამშვიდობის. გიორგი, ჩვენ გარკვეულწილად დღევანდელობაზე ცოტა წარსულზე ვისაუბრეთ. ახლა ბანკის საამოვნო გეგმებზეც მინდა 1-2 სიტყვა თქვა, ვიდრე ბიზნეს სიახლეების სხვა მიმართულებაზე გადავიდოდე. ბანკს ფაქტია თავისი გეგმები აქვს, TBC-ის გულისხმობ, რა თქმა უნდა, რომელთაც სრულებაც ალბათ უფრო მასშტაბურობაზე გადასვლით მოხდება, თორე ისე ჯერჯერობით პრობლემებთან დაკავშირებით არაფერი ნიშანი ჩანს. უზბეკეთის ბაზარზე ადგილობრივებთან ერთად TBC-ის პარტნიორები EBRD და IFC იქნებიან. საერთაშორისო ორგანიზაციებმა პროექტში მონაწილეობაზე ინტერესი უკვე დააფიქსირეს. დარჩენილია მათი შიდა პროცედურები, ასევე მოლაპარაკებები ბოლო ეტაპზე ადგილობრივ პარტნიორებთან. ამავდროულად ბანკი აგრძელებს საპილოტო ფილიალის განახლებას და მისი გახსნა ამ წლის მარტშია დაგეგმილი. სტრატეგიის მიხედვით, რომელიც TBC ბანკს აქვს, უზბეკეთში ციფრული ბანკი უნდა განვითარდეს. TBC-ში უკვე განეცხადეს, რომ ახალ ბაზარზე ციფრული ნეობანკით Space-იც შედიან და მოსალოდნელია, რომ სწორედ ამ ლიცენზიას 2019-ში დაეუფლებიან. რატომ აირჩიეს უზბეკეთი? თავად ბანკი ამასთან დაკავშირებით რამდენიმე მიზეზს ასახელებს, არაერთ გამოცემასთან და არაერთ ონლაინ ჟურნალთან და აღნიშნავენ, რომ 32 მილიონზე მეტი მოსახლე ამ ქვეყანაში, დიდია დაკრედიტების ზრდის შესაძლებლობა, მცირე და საშუალო ბიზნესის სესხები, მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-ზე დაბლა. ასევე უზბეკეთთან არის კარგი კულტურული კავშირი, რაც შეეხება სტრატეგიულ პოზიციონირებას, TBC-ის გეგმებში მომავალი თაობის ბანკის შექმნა საცალო და მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულებით არის დაგეგმილი. ფოკუს დიჯიტალ არხებზე აკეთებენ თავისი smart ფილიალებით. გეგმებში ასევე კორპორატიული მართულობის უმაღლესი სტანდარტების ჩამოყალიბებას და ბანკი უზბეკეთის ბაზარზე პოზიციონირებას მარტივი და ინოვაციური პროდუქტებით და ამ პროცესებით გეგმავს. ბანკი წლის დასაწყისში ინვესტიციას 20 მილიონის დოლარის მოცულობით განახორციელებს, ეს იქნება 51%-იანი წილი. უზბეკეთისა და აზერბაიჯანის შვილობილი კომპანია
კომპანიები კი ჯგუფის სასესხო პორტფელში 30%-იან წილს დაიკავებენ. მოკლედ, ეს არის გეგმები, რომელიც ბანკს აქვს უზბეკეთთან დაკავშირებით და საკმაოდ დიდი ხანია ამ მიმართულებით საუბრობენ კიდეც. თუმცა არც საქართველოს ფარგლებს მიღმა უზბეკეთია ერთადერთი ქვეყანა, სადაც TBC გეგმავს, რომ საკუთარი გეგმები მომავალში დაუკავშიროს იქაურ საბანკო სისტემებს. უზბეკეთის თემაზე ჩვენ რამდენიმე კვირის წინ საუბრობდით საქმიანობის ეთერში. ცხადია, ეს ბაზარი ზოგადად ქართველების აქტიურობა ადგილზე, ეს არ ეხება მხოლოდ კერძო სექტორს, ის ეხება საჯარო სექტორსაც. ძალიან ბევრი ქართველი სპეციალისტი მივლინებული და დაკონტრაქტებულია უზბეკეთში სხვადასხვა პოზიციებზე, მათ შორის უზბეკეთის მთავრობის, სხვადასხვა რეგულატორების მიერ საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს რეფორმები ადგილზე და შესაბამისად ამ ბაზარზე ნებისმიერი ქართული პროდუქტის, კომპანიის თუ პიროვნული ექსპანსია ჩვენს ასე ვთქვათ ყურადღების ცენტრში დარჩება. ოკეი, დროა გადავინაცვლოთ უკვე სხვა მიმდინარე ბიზნეს ამბებზეც. მით უმეტეს პარლამენტმა როგორც მოსალოდნელი იყო არ დაამტკიცა მოსამართლეთა შესახებ კანონპროექტი, რომელსაც ხელს 9 პარლამენტარი აწევა. ნათია თურნავას განცხადებით კი გაზის სამხრეთის დერეფნის მეშვეობით საქართველოს 2022 წლისთვის დღევანდელზე ორჯერ მეტ ბუნებრივ აირს მიიღებს. ქართული ლუდის კომპანიამ ჩინეთში ლუდის ექსპორტი დაიწყო. თბილისში 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო პულმანი გაიხსნება, ესეც სულ მალე იქნება. ის აქსის ტაუერში განთავსდება და ძალიან საინტერესო ამბები გვერის კიდევ წინ, რომელსაც ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი მოგახსენებთ, მან გაამზადა ეს კოლაჟი და იმედია ამ კოლაჟითაც ზუსტად ისეთივე იქნება თქვენი ინტერესი, როგორიც საქმიანი დილის პროლოგის მიმართ იყო. წარმატებულ დღეს გისურვებთ კიდევ ერთხელ ყველას, მეც ცადია ვრჩები ანასტანებით. და რა თქმა უნდა ვიწყოთ ბიზნეს სიახლეების იმ ნაწილს, რომელიც ამ დროისათვის მინდა შემოგთავაზოთ. თუმცა ის გასათვალისწინებელია, რომ ფაქტია გუშინ მთელი ბიზნესი და ეკონომიკის ყველა ამბავი მტრიალებდა TBC-ის გარშემო და არც ისე აქტიური იყო სხვა დანარჩენ მიმართულებები, თუმცა რამდენიმე მათგანი მაინც შევარჩიეთ დღევანდელი დღისთვის. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ნათია თურნავა, მაგალითად, რომელიც საზღვარგარეთმყოფობა ამბობს, რომ გაზის სამხრეთის დერეფნის მეშვეობით საქართველოს 2022 წლისათვის დღევანდელზე ორჯერ მეტ გაზს მიიღებს. საქართველოს მხარს სამხრეთის გაზის დერეფნის განვითარებას უჭერს. მნიშვნელოვანია, რომ ევროპა ბუნებრივ აირს საქართველოს ტერიტორიაზე გამავალი დერეფნის მეშვეობით მიიღებს. თურნავამ აღნიშნა, რომ ბაქოში სამხრეთის გაზის კორიდორის მრჩეველთა საბჭოს სხდომაში მონაწილეობისას პროექტი არის რეგიონის სახელმწიფოებს შორის პოლიტიკური ერთობის გამოვლინება საერთო სტრატეგიული მიზნის მისაღწევად, რომელიც კასპიის ნახშირწყალბადების მდიდარი მარაგების ევროპის ბაზარზე მიტანას ემსახურება. საქართველოს სამთო-მოპოვებითი სასარგებლო წიაღისეულის ლითონებისა და მდგრადი განვითარების მთავრობათა შორისი ფორუმის წევრი გახდება. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინიციატივა მთავრობისგან მოწონებულია. ეკონომიკის სამინისტროს წიაღის ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ, რომ IGF-ში გაწევრიანების მიზანს საქართველოს სამთო-მოპოვებითი სექტორის ცნობადობის საერთაშორისო ასპარეზზე გაზრდა წარმოადგენს. ამავდროულად პლატფორმა საშუალებას აძლევს წევრ სახელმწიფოებს თვალი ადევნონ წიაღის სექტორში არსებულ თანამედროვე მიდგომებს და გამოწვევებს. აქტიურად იყვნენ ჩართული გამოცდილების გაზიარების პროცესში. სამთო-მოპოვებითი სასარგებლო წიაღისეულის ლითონებისა და მდგრადი განვითარების მთავრობათა შორის ფორუმში გაწევრიანებით საქართველოს შესაძლებლობა ექნება მონაწილეობა მივიღოთ ყოველწლიურ შეხვედრებში, ასევე რეგიონულ ღონისძიებებსა და ფორუმებში ქვეყნის საჭიროებების გათვალისწინებით, ვისარგებლოთ ტექნიკური დახმარებებით, რომელიც შემოთავაზებული იქნება და იძლევიან შესაძლებლობას გავძლიერდეთ მიმართული პროგრამებით და მივიღოთ გაერთიანების მხარდაჭერა შესაბამისი პოლიტიკის ჩარჩოს დანერგვის კუთხით. ფინანსთა მინისტრი ვანო მაჭავარიანი საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელს მერსედეს ვერა მარტინს შეხვდა, რომელზეც მხარეებმა 2019 წლის მაკროეკონომიკური ტენდენციების საშუალო ვადიანი ფისკალური პარამეტრები, ქვეყანასა და რეგიონში არსებული ეკონომიკური დინამიკა და ინკლუზიური ზრდის ხელშემწყობი რეფორმების მიმდინარეობა მიმოიხილეს. განსაკუთრებული ყურადღება საქართველოს მთავრობის მიერ განათლების სისტემაში, ასევე ადამიანური კაპიტალის განვითარების მიმართულებით დაგეგმილ რეფორმებზე გაკეთდა. მისი მიზანია საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით მხარდაჭერილი პროგრამის მიმდინარეობის შესწავლა.
საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიასთან შეხვედრამ გიორგი ქობულიამაც გამართა. ამ შეხვედრაზე ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით ფონდის მისიის მხრიდან დადებითად შეფასდა საქართველოს მთავრობის მიერ გაფართოებული დაფინანსების მექანიზმით მიმდინარე პროგრამა და აღინიშნა ის პოზიტიური ტენდენციები, რომელიც საქართველოს ეკონომიკის სტაბილურობის და გარე შოკებისადმი მედეგობის მიმართულებით არსებობს. საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილემ გიორგი დანელიამ კი ფონდში მსოფლიო სიდიდით მესამე ჩინეთის ბანკის პრეზიდენტი და გენერალური მენეჯერი მიიღო, რომლის დროსაც ჩინეთის ბანკის პრეზიდენტს ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილემ ფონდის საქმიანობის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია, ასევე გააცნო სტრატეგიული მიმართულებები და ის სფეროები, რომელიც ფონდში საინვესტიციო პროექტებს ახორციელებს. ჩინეთის ბანკის დელეგაციის მხრიდან ინტერესი საქართველოს ინფრასტრუქტურის, საავიაციო, ენერგეტიკის და მაღალ ტექნოლოგიური წარმოების სექტორების მიმართ არის დაფიქსირებული. კომპანია SAV მიმდინარე წლის ბოლომდე ლონდონში საკუთარ წარმომადგენლობას გახსნის. ამასთან დაკავშირებით კომპანიის მმართველმა პარტნიორმა მარიამ ქოიავამ განუცხადა ბიზნეს მედია საქართველოს. მისი თქმით, ლონდონში ვირტუალური ოფისი უკვე არსებობს და გარკვეული ტიპის სერვისების შეთავაზება მომხმარებელს უკვე ხდება, თუმცა 2019 წლის ბოლომდე კომპანიას ოფიციალური წარმომადგენლობა ექნება. დიდი ბრიტანეთის საკონსულტაციო მომსახურების მხრივ მსოფლიოში სიდიდით მეორე ქვეყანაა შტატების შემდეგ და მათი სერვისებიც საკმაოდ მოთხოვნადია. საქართველოს კაპიტალის შვილობილი Global Beer Georgia ამსტელის ბრენდის ლუდის წარმოებას აპრილში ანონსებს, თუმცა ჰეინეკენის ჩამოსხმის დაწყება ისევ გადავადებულია. საქართველოში ჩამოსხმული ჰეინეკენი ბაზარზე სავარაუდოდ 2019 წლის პირველ ნახევარში გამოჩნდება. საქართველოს კაპიტალის ინფორმაციით 2019 წლის იანვარში ლუდ სახარშმა წარმატებით გაიარა ჰეინეკენის ბოლო საოპერაციო აუდიტი, თუმცა აღნიშნავენ იმასაც, რომ ამ ორი ბრენდის ლუდის გამოშვების შეფერხება Global Beer Georgia-ზე უარყოფითად დაისახა და EBITDA-ს 13.800.000 ლარით შემცირება განაპირობა. ქართული ლუდის კომპანიამ ჩინეთში ლუდის ექსპორტი დაიწყო. ზედაზენის ლუდის პირველი პარტია ჩინეთში გაგზავნილია. სამხმარებლო ბაზარზე ქართულ ლუდს ქართული კომპანიის ჩინელი პარტნიორები შეიტანენ. რამდენიმე ჩინურ კომპანიასთან ბიზნეს შეთანხმება გასული წლის ნოემბერში შანხაიში China International Import Expo-ზე გაფორმდა. კომპანიაში ამბობენ, რომ ერთ-ერთ ახალ პარტნიორს მარტში საწარმოშიც უმასპინძლებენ და ჩინეთში ლუდის ახალი პარტია გაიგზავნება. მემორანდუმების თანახმად 2019 წელს ჩინური კომპანიები რამდენიმე მილიონ ბოთლ ლუდს შეისყიდიან. ტურიზმის ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელი ბიზნეს სექტორთან შეხვედრების კვირეულს ანონსებს. მარიამ ქრივიშვილის ინფორმაციით, კერძო სექტორთან პირდაპირ შეხვედრა კონკრეტიკისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და მხოლოდ ფორმალური შეხვედრების შედეგს არ მოიტანს. ვაპირებთ შევხვდეთ საკონვენციო ბიუროს წევრებს, რომლებიც საქმიან ტურიზმს წარმოადგენენ, ასევე გიდების ასოციაციას, ამერიკის სავაჭრო პალატას საქართველოში, EBRD-ის ბაზაზე არსებულ ტურიზმის საბჭოს და ასე შემდეგ. კერძო სექტორიდან ვარ და დაახლოებით ვიცი რა გამოწვევები აქვს, თუმცა მათთან პირისპირ შეხვედრა მნიშვნელოვანია, აღნიშნავს ქრივიშვილი და ამბობს, რომ მისთვის მნიშვნელოვანია ყველა სექტორთან გასაუბრება, რადგან განსხვავებული პრობლემებია თითოეულ მათგანში. თბილისში 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო პულმანი გაიხსნება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა მშენებარე 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო, რომელიც აქსის თაუერში განთავსდება, მის ოფიციალურ გახსნამდე დაათვალიერა. სასტუმროს 226 ნომერი ექნება და დაახლოებით 300 ადამიანი დასაქმდება. 19,000 კვადრატულ მეტრზე განთავსდება სკაიპარი. აქსის თაუერსის მშენებლობა კი თანაინვესტირების ფონდით მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტის საერთო ინვესტიცია $92 მილიონ შეადგენს. მშენებარე სასტუმრო ტურიზმისა და უძრავი ქონების სექტორებში თანაინვესტირების ფონდის მმართველმა დირექტორმაც დაათვალიერა. სახელმწიფოს და კერძო სექტორს შორის ესეთი მჭიდრო თანამშრომლობა და ერთმანეთთან ჰარმონიული, ასე ვთქვათ, მუშაობა არის ცენტრალურად მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე დაისახა სწორი მიზნები და კერძო სექტორმა ძალიან სწორი მიმართულება აიღო რა კონცეპტის და როგორი ბრენდის შემოყვანა იყო მიზნობრივი ქვეყნის 2025-ის ტურიზმის სტრატეგიისთვის.
როგორ აქცია კარლ ლაგერფილდმა ცნობილი და გავლენიანი შანელი 10 მილიარდი დოლარის ღირებულების თანამედროვე გლობალურ მოდის მანქანად რა გზა გამოიარა ლაგერფილდმა შანელამდე და ვინ გააგრძელებს მის საქმიანობას. ხელოვნებას სახელად კარლ ლაგერფილდი და ყველაზე ძვირად ღირებული ბრენდი შანელი. მარიამ ადამიანმა რა თქმა უნდა ერთ სიუჟეტად აქცია. 5 numbers. Chanel, Paris. Number 1, Rue Camp. კარლ ლაგერფილდისა და შანელის ისტორია ზუსტად 1993 წელს გადაიკვეთა, როდესაც მან მემკვიდრეობით 70 წლის მოდის სახლი მიიღო. ამ დროს ბრენდი მისი დამფუძნებლის გაბრიელ კოკო შანელის შემდეგ გამოწვეული სიცარიელის გამო დაკარგული და თან ამავდროულად ახალი იდენტობის მოსაპოვებლად იბრძოდა. ლაგერფილდმა სწორედ ამ სიცარიელის ამოვსების მიზნით დაიწყო გაბრიელ შანელის მიერ დატოვებული ჩანაწერების წაკითხვა, გამოყენება და მათი ადაპტაცია თანამედროვე ტენდენციებთან სინთეზში. კარლს ჰქონდა საშუალება ახალგაზრდა ქალბატონებისათვის უფრო თანამედროვე თამამი და საინტერესო სამოსი შეექმნა. შეეხამებინა ახალი ფერები, გარდაექმნა კაბის სიგრძე და შემოეტანა ახალი მასალა. შრომობდა ბევრს და დაუღალავად. ქმნიდა წელიწადში 2500 ესკიზს, ანუ დღეში საშუალოდ 7, ხოლო მისი სამუშაო დღე საშუალოდ 20 საათს გრძელდებოდა. შანელამდე ლაგერფილდის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი გარდატეხა 1950 წელს მოხდა, როდესაც პარიზში დედასთან ერთად ჩავიდა და მაშინვე დაიწყო მოდის სფეროში მისი პირველი ნაბიჯების გადადგმაც. ჯერ იყო ბალმეინი, შემდეგ ფენდი, ქლოე და ბოლოს შანელი. ლაგერფილდმა საკუთარი სტილის თავადვე შექმნა და მე-18 საუკუნით შთაგონებული სამოსი, შეკრული თმა და მსუბუქი სათვალე სიცოცხლის ბოლომდე არ შეუცვლია. ახალმა იდეებმა, ხატვამ, ესკიზების შექმნამ და ქსოვილებში გაცოცხლებამ კი საბოლოო შედეგიც გამოიღო და ლაგერფილდის ეგიდით ბრენდი შანელი მხოლოდ ცნობილი და გავლენიანი სახელიდან 10 მილიარდი დოლარის ღირებულების თანამედროვე გლობალურ მოდის მანქანად გადაიქცა. სწორედ მისი დამსახურებით შანელი ფუფუნების საგნად პოდიუმი კი თეატრალურ წარმოდგენად გადაიქცა, რომლისთვისაც, როგორც წესი, თვეები ემზადებოდა. ქმნიდა ნივთებს, რომლებიც ყოველთვის ყურადღების ცენტრში ექცეოდა და მოექცევა კიდეც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში მისი გარდაცვალების შემდეგაც. ისინი იქნება ყოველთვის აქტუალური მთავარ კულტურულ ღონისძიებებზე, მათ შორის ოსკარზე, რადგან მას ქმნიდა ლეგენდა კარლ ლაგერფილდი. ინსპირაციის წყარო კი იყვნენ ადამიანები, მუზები, რომლებსაც ჰქონდათ შემოქმედებითი ხედვები. გარდაცვალებამდე კი ბოლო სიტყვა 2019 წლის გაზაფხულის ზაფხულის კოლექციის ჩვენებაზე მოდის ენით თქვა, სამოსით, საზოგადოების წინაშე გამოჩენის გარეშე და დატოვა საკუთარი შემცვლელი ვირჯინია ვიარდი, დიზაინერი, რომელიც ხშირად თანამშრომლობდა ლაგერფილდთან და მუშაობდნენ ერთად კოლაბორაციებზეც. კომპანია შანელი კი გაბრიელ შანელისა და კარლ ლაგერფილდის ხელოვნების გაგრძელების მიზნით კრეატიული ხელმძღვანელის გადაწყვეტილებას ინდოდა და დათანხმდა. თუმცა დღეს ხელოვნების სახელად კარლ ლაგერფილდის დასრულების შემდეგ შანელი ისევ იგივე გამოწვევის წინაშე დგას. ბრენდს ისევ მოუწევს იდენტობის პოვნა და ისევ ყველაფერი თავიდან იწყება. ვინ თუ არა საქმიანებიდან მარიამ ადამიანამ დაიტირა პირდაპირ ეთერში, ესე ხატოვნად კარლ ლაგერფილდი, მას გამოსდის ეს ამბავი. თან კარგად გამოსდის, ბადალი არ ახავს ამ ასე ვთქვათ დატირებაში არც ერთ კულტურასთან მოქმედ თუ არ ვიცი ვისთანაც გენებოთ. ეს იყო სრულად არაჩვეულებრივი პარიზული ისტორია, რომელიც მართლა ძალიან კარგად გადმოგცა. მარიამა მე მგონი კარლის კატაცტირის და ყველა სხვა და ნებისმიერი ამ ბრენდის მიმდევარი. არქი, ამინდის პროგნოზის დროა, რომელსაც დღეს მე წარმოგიდგენთ, ოღონდ მანამდე ცხადია. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციების მცირედ განახლებას გავაკეთებთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნულმა სააგენტომ, რომელსაც მე ჯიუტად ჰიდრომეცენტრს ვეძახი და ამის გამო ხალისობს ყველა,
განსაკუთრებით დღეს მათ მოწოდებულ განახლებულ ინფორმაციას ამინდთან დაკავშირებით. სააგენტოს ცნობით საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი, ეს უკვე ვიგრძენი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედება. აი ეს ჩვენამდე ჯერჯერობით არ მოსულა. საქართველოში მოსალოდნელია დროგამოშვებითი ღრუბლიანობის მომატება და დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქნება ნალექი, მთაში იქნება უცებად თოვლი და საქართველოში ზოგან იქროლებს ეს დასავლეთის მიმართულების საკმაოდ ცივი ქარი. ეხლა ქალაქების მიხედვით რომ გავყვეთ ყველაფერს, მაგალითად, სოხუმში იწვიმებს 11 გრადუსი იქნება, ბათუმში წვიმასთან ერთად 12 გრადუსი ელოდებიან, ქობულეთში ასევე 11 გრადუსია მოსალოდნელი და წვიმა. ფოთაშორის წვიმიანი ამინდი ელოდებათ ქუთაისელებსაც, ზუგდიდშიც იწვიმებს და ანაკლიაში, სადაც ტემპერატურული მაჩვენებელი შესაბამისად იქნება 10 გრადუსი, 11 და 12. წვიმა იქნება ოზურგეთშიც და აქ ტემპერატურა მაქსიმუმ 10 გრადუსს მიაღწევს, ონში თოვლჭყაპს ელოდებიან თლად და 4 გრადუსი დაფიქსირდება, გორშიც თოვლჭყაპი იქნება ისევ როგორც ცხინვალში და ორივე შემთხვევაში მაქსიმუმ 9 გრადუსამდე თბება ჰაერი. 13 გრადუსია მოსალოდნელი მარნეულსა და რუსთავში და უმეტესად უნალექოთ ჩაევლის ორივე ქალაქში დღე. ახალციხესა და ბორჯომში თოვლჭყაპი იქნება, ახალციხეში 5 გრადუსი და ბორჯომში 4 გრადუსი, ბაკურიანში კი მცირე თოვლს ელოდებიან და 3 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ახალქალაქშიც მცირე თოვლი იქნება, აქ ყინვიანი დღე არის მოსალოდნელი და მხოლოდ -1 გრადუსი დაფიქსირდება. 2 გრადუსიანი სხვაობაა სტეფანწმინდაში, სადაც +1 გრადუსი იქნება და აქაც მცირე თოვლს ელოდებიან დღის განმავლობაში. თელავში 12 გრადუსამდე გათბება ჰაერი, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს და უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე, დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს თბილისში, მაქსიმუმ კი 11 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში. მადლობა ანა, კიდევ ერთი ამბავი მაქვს, ვიდრე ჩვენ გავალთ დამსახურებულ სარეკლამო პაუზაზე. მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს 2017 წლის გამარჯვებული სოფელ ჩიბათის საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების მასწავლებელი ლადო აფხაზავა 2019 წლის მასწავლებლის გლობალური ჯილდოს ფინალშია. ის მსოფლიოს 10 საუკეთესო მასწავლებელს შორის მოხვდა. ფინალისტები 179 ქვეყნის 10,000 განაცხადიდან შეირჩნენ მეგობრებო. გამარჯვებული დუბაის განათლების და უნარების გლობალურ ფორუმზე 2019 წლის 24 მარტს გამოვლინება. ჯილდო $1,000,000-ია, რომელიც გადაეცემა გამორჩეულ მასწავლებელს პროფესიაში განსაკუთრებული წვლილი შეტანისთვის. უკაცრავად კამპანიის მიზანია მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაცია, აღიარება, საუკეთესო მასწავლებლის გამოვლენა და დაფასება. ჯილდო მოქმედებს 2015 წლიდან. ლადო აფხაზავა კი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩიბათის საჯარო სკოლაში სამოქალაქო განათლებას ასწავლის. მისი გამორჩეული პროგრამა დემოკრატიული რევოლუციაა, რომელიც გულისხმობს სკოლის მენეჯმენტის გარდაქმნას, სკოლის მოსწავლეებსა და მასწავლებლებს შორის კომუნიკაციის გაუმჯობესების გზით. ეს პროგრამა უკვე 14 სკოლაში დაინერგა. სკოლაში ასევე 2012 წლიდან იგი არის მცირე საოჯახო სახლის მენეჯერი, სადაც 8 ბავშვი ცხოვრობს. ლადოს განსაკუთრებულ წარმატებას უსურვებ, მოდი ახლა ვნახოთ ეს ვიდეო. Melissa Salguero from the United States. Peter Tabishi from Kenya. Swaroop Rawal from India. Vladimir Abgazava from Georgia. Yesterday is Selvakumaran from Australia. ლადო აფხაზავას უსურვებ ამ ჯილდოს მოგებასაც, მათ შორის ფულად პრიზსაც, $1,000,000 ნამდვილად არაწყენს მის არაჩვეულებრივ პროექტებს და იდეებს, რომელსაც ის ახორციელებს გურიაში. თუმცა მას თავარი ჯილდო უკვე მიღებული აქვს. ეს არის მისი პროგრამების და სასწავლო კურსის დაფასება და რაც თავარია, მისი მოსწავლეების სიყვარული. წარმატებები ლადო აფხაზავას და მეტი და კიდევ მეტი კარგი მასწავლებელი საქართველოს. ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე და სულ მალე გიბრუნდებით უკვე თემებით და სტუმრებით. ისინი ემზადებიან საქმიანი დილის სტუდიაში შემოსასვლელად.
დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში თათია ჩაფიჩაძესთან ერთად, როგორც დაგვირდით, ჩვენს პირველ სტუმრებს უნდა ვუმასპინძლოთ და ვისაუბროთ იმ შესაძლებლობაზე, რომელსაც განსაკუთრებული მნიშვნელობა სტიპენდიის მიღების მსურველი დოქტორანტებისათვის ექნება. მშვიდობისა, კვლევითი საქმიანობა საკმაოდ შრომატევადი და ამავე დროს ძვირი საქმეა, ყველაფრის გათვალისწინებით საქართველოში იმის შესაძლებლობა, რომ მკვლევარებმა თავიანთი საქმიანობისთვის ფინანსები მოიპოვონ, უდაოდ მნიშვნელოვანია. ასეთ შესაძლებლობას დაადის ცენტრი იძლევა, რომელიც წელს მესამედ ახალგაზრდა მეცნიერების მხარდაჭერისთვის და მათი კვალიფიკაციის ამაღლებისთვის ცხადდება. კონკურსი, რომელზეც თათია საუბრობს, თებერვლის ბოლოს მარტის დასაწყისში გაიმართება, შემდეგი ეტაპი გასაუბრება, სტიპენდიატების გამგზავრება კი უკვე 15 მაისიდან 15 ნოემბრის შუალედშია დაგეგმილი. უფრო მეტი ვის შეუძლია ამ კონკურსში მონაწილეობა და რა ტიპის სტიპენდიებია, რა პროფესიის ახალგაზრდებისათვის არის ის ხელმისაწვდომი, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენს სტუმრებთან ერთად. სტუდიაში გვერდდებიან ზვიად გაბისონია, შოთა რუსთაველი, საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალური დირექტორი და გეფარდ როილი დაადის თბილისის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი. მადლობა მათ მობრძანებისთვის. საკმაოდ ბევრ პროგრამას აფინანსებს დაადის ცენტრი უკვე მესამე წელია საქართველოში, თუმცა კონკრეტულად ამ მიმართულებაზე რომ ვისაუბროთ, რა არის ამ პროგრამის განხორციელების მიზანი და რას ემსახურება ის? პროგრამა ემსახურება პირველ რიგში მიზანს ინსტიტუციური თანამშრომლობას ქართულ და გერმანულ დაწესებულებს შორის ჩამოაყალიბოს. ეს არის ბილატერალური კვლევითი პროგრამები გერმანული მეცნიერების მონაწილეობით, რომლებიც საქართველოში ჩამოდიან და ახალგაზრდა ქართულ მეცნიერებთან ერთად ასევე მიემგზავრებიან გერმანიაში და ერთ პროგრამაზე მუშაობენ ერთობლივად. ასევე ეს ემსახურება ინსტიტუციური თანამშრომლობის განვითარება საქართველოსა და გერმანიის უნივერსიტეტებს შორის. პროგრამა რა საკის ახალგაზრდებს მოიცავს? არ არის მხოლოდ სტუდენტებისათვის, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, მათ შორის უნივერსიტეტებსაც გარკვეული შესაძლებლობები ეძლევათ და მეორე მხრივ არის შესაძლებლობა ლექტორებისათვის, პედაგოგებისათვის, რომლებიც ასეთ პროგრამებს ხელმძღვანელობენ. რა კომპონენტებით არის და რა განსხვავებებია მათ შორის? ესე იგი, ამ პროგრამაში, რომელიც ცალკეული დოქტორანტების ხელშეწყობას და ასევე პოსტდოქტორანტების ხელშეწყობას, ახალგაზრდა მეცნიერების ხელშეწყობას გულისხმობს რუსთაველის ფონდის, ეს არის 7 წელი, ესე იგი, უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ, სხვადასხვა ხანგრძლივობა აქვს ამას, ეს არის 3-6 4-6 თვე. შეიძლება სხვადასხვა მიმართულების კვლევები ხორციელდებოდეს ამ პროგრამაში. მხოლოდ პროფესიასთან მიმართებით თუ არის რაიმე ტიპის შეზღუდვა, რა პროფესიის ადამიანებისთვის არის განკუთვნილი ამ კუთხით რა? არა, პროფესიული მიმართულებით ნაკლებად ჩვენ უბრალოდ ვამბობთ, რომ ახალგაზრდა მეცნიერების სტანდარტი არ იზომება ასაკობრივი ცენზით, იზომება დაცვიდან 7 წლის განმავლობაში. ეს არის ევროპული სტანდარტი, თუმცა მაგალითად იგივე DAAD-ს აქვს რამდენიმე მიმართულება, ჰუმბოლდტსაც აქვს ანალოგიური დაცვიდან 12 წელი. ჩვენ ძირითადი სტანდარტი აღებული გვაქვს ევროპული სტანდარტი დაცვიდან 7 წლის განმავლობაში. ანუ შესაბამისად ასაკობრივი ცენზი არ არსებობს. შეიძლება ახალგაზრდა მეცნიერად 60 წლის მეცნიერიც ითვლებოდეს, თუ იმ ცენზში ჯდება. ყველა პროფესიის ადამიანისთვის. ყველა პროფესიის ადამიანისთვის. რა შესაძლებლობა, ვიდრე თავად DAAD-ის ინტერესებზე ვიკითხავ, რა შესაძლებლობა არის მათ შორის თქვენი ფონდისათვის, იმ ახალგაზრდებისათვის, რომლებიც გაერთიანებულები არიან, რატომ არის საინტერესო ასეთ პროგრამებში მონაწილეობა, რა შედეგებზეა ის გათვლილი? მეცნიერების ძირითადი პრიორიტეტი არის ახალგაზრდა მეცნიერთა მხარდაჭერა თავისთავად. ამიტომ ჩვენთვის ნებისმიერი ასეთი ბილატერალური შეთანხმება, განსაკუთრებით DAAD-სთან და ზოგადად გერმანულ ფონდებთან, თქვენ იცით რომ გერმანული ფონდები 90-იანი წლებიდან ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ქვეყანა და აქტიური სამეცნიერო ფონდები იყვნენ, რომლებიც ეხმარებოდნენ ქართველ მეცნიერებს. მათ შორის მეც 5-ჯერ მაქვს DAAD სტიპენდია მიღებული. რატო ვამბობ ამას? რუსთაველის ფონდი სწორედ ამ მიმართულებით უჭერს მხარს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ სამეცნიერო კვლევებში ახალგაზრდა მეცნიერები იყვნენ ჩართული. დღეს, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ პრობლემებზე მეცნიერებაში, მე მიმაჩნია, რომ ყველაზე დიდი პრობლემა სწორედ ის არის, რომ ახალგაზრდა მეცნიერების ნაკლებობა გვაქვს. ამიტომ ყველა ასეთი ტიპის პროგრამა, რომელიც ახალგაზრდა მეცნიერებს შეუწყობს ხელს სამეცნიერო კვლევების განხორციელებაში, განსაკუთრებით ევროკავშირის ქვეყნებში და რა თქმა უნდა გერმანიაში, ყველაფერს მხარს უჭერს რუსთაველის ფონდი. რა ინტერესი აქვს DAAD-ის ფონდს ასეთი პროგრამების განხორციელების, რა გეგმებით აკეთებს ამ ყველაფერს? Ich höre hier nicht so
კარგად არ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით მაშინ ამ შეძლებლად ამ თემასთან დაკავშირებით. მაშინ ვიკითხავ ბატონ ზვიათთან საინტერესოა შედეგებიც წინა წლების პრაქტიკა რას გვიჩვენებს, დაახლოებით როგორი ინტენსივობა იყო ახალგაზრდების მონაწილეობის და მეორე მხრივ ამ პროგრამის შემდეგ მათ რა სარგებელი ნახეს, რა შედეგები გვაქვს. რუსთაველი და დეადეს შორის ერთობლივი თანამშრომლობა უკვე 2017 წლიდან დავიწყეთ. საკმაოდ მაღალია წარმატების ინდექსიც, მაგალითად 2018 წლისთვის 38 განაცხადიდან 18 განაცხადი დაკმაყოფილდა, რაც წარმატების ინდექსი დაახლოებით 48%-მდეა. ეს არის უპრეცედენტოდ მაღალი ციფრი. ზოგადად დაახლოებით 15-20%-ის ფარგლებში მერყეობს ხოლმე. ამიტომ ძალიან პოზიტიურად უყურებთ ჩვენ ამ მიმართულებას. ჩვენ ალბათ მეც გვექნება შესაძლებლობა ახალ პროექტსაც გეგმავთ დეადესთან, ანუ ყველა ეს მიმართულება ხმარდება იმას, რომ ახალგაზრდა მეცნიერებს ხარი დაუჭიროთ. შესაბამისად, იგივე 18 დაკმაყოფილება 38-დან ძალიან მაღალია. კარგად, ისევ მინდა რომ ბატონ გებერჰარდს აუსვა ეს კითხვა, თქვენი ინტერესი რა არის, ფონდის ინტერესი რა არის ასეთი პროგრამების მხარდაჭერის და ასეთი პროგრამების გამოცხადების? ჩვენი ინტერესი და არის სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ აკადემიური მიმოწვლის ხელშეწყობა მაგალითად საქართველოში რომელი პოტენციალი, როგორი პოტენციალი აქვს ქვეყანას ვიტყობთ ამას და ასევე ყველაფერი ეს დამოკიდებულია იმაზე, რა მაგალითად ნაკლები ბუნებრივი რესურსები გააჩნიებს როგორც გერმანიას, ჩვენ ვიცით რომ ახალი იდეები, ახალი მიმართულებები და ახალ აღმოჩენებზე არის დამოკიდებული და საქართველოში როგორც მე ვიცი, ასე არის დაახლოებით. ჩვენ გვინდა რომ ქართულ მეცნიერებს მივცეთ შანსი, რომ საერთაშორისო გამოცდილება შეიძინონ და კვლევის სფეროები და ინტერესები გააფართოვონ და შესაბამისად ქვეყნის განვითარება შეუწყონ ხელი და სწორედ ამას უძღვებს დაადიხელს და გერმანიის სარგებელიც ამაშია, რომ საინტერესო არის მათთვის ქართველი მეცნიერების მუშაობა, არქეოლოგია, ანთროპოლოგია, ლინგვისტიკა, ასევე იურიდიულ სფეროში. სულ რამდენი ბენეფიციარი იყო წელს მესამედ იმართებ, როგორც ვიცი, ეს კონკრეტული პროგრამა მესამეჯერ აძლევს შესაძლებლობას ახალგაზრდა მეცნიერებს, რამდენი ბენეფიციარი ყავდა ამ გასული 2 წლის განმავლობაში? შეგვიძლია კონკრეტულ რიცხვებზე რომ ვისაუბროთ? და თუ იზრდება ეს მაჩვენებელი ასევე საინტერესოა წლიდან წლამდე. პირველ და მეორე წელს 18 და 19 სტიპენდიანტი ყავდა დაფინანსებული და კიდევ გვაქვს თავისუფალი ადგილები, მაგრამ ასევე ხარისხის სტანდარტებსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. არსებობს კონკურსი შეჯიბრი და დაადი ამბობს, რომ ჩვენ საუკეთესოებს ვიხმარებით და დამოუკიდებელი არჩევნო კომისია არის, რომელიც სწორედ ამ არჩევანს აკეთებს და ჩვენ კიდევ უფრო მეტი გვექნება ალბათ ესეთი შემოთავაზებები და მეცნიერები. ახალგაზრდა მეცნიერს ექნება შესაძლებლობა, რომ ამ მიმართულებით ასეთ კონკურსში მონაწილეობა შეძლონ. ზუსტად ვერ გეტყვით ამის პროგნოზი არ შეიძლება ალბათ ვთქვა რომ უფრო მეტი იქნება ვიდრე წინა 2 წლის განმავლობაში, მაგალითად დღეს შემიძლია ვთქვა რომ მაგრამ 50-ზე მეტი ალბათ არ იქნება. ეს თანამშრომლობა თუ თქვათ რაღაც კონკრეტულ ვადებში ჯდება მომდევნო წლების განმავლობაში თუ იგეგმება ასე შესაძლებლობის მიცემა? ჩვენ პრაქტიკულად ყოველწლიურად ვანახლებთ ამ ხელშეკრულებას, წელსაც ახდება თავისთავად. გარდა ამისა კიდევ ახალ პროექტზე ვსაუბრობთ და იგეგმება მობილობის გრანტების შემოტანა, როცა მეცნიერებს შეეძლებათ ჯგუფების გაცვლა, ასე ვთქვათ, რაც ხელშეუწყობს გერმანელი მეცნიერების და ქართველი მეცნიერების, აქ უკვე შეზღუდვა ასაკობრივიც არ არის, არც ვთქვათ პოსტდოკებისთვის არ არის, მხოლოდ არის მეცნიერებისთვისაც, რაც საშუალებას მიცემს გერმანელ და ქართველ კოლეგებს ეთანამშრომლონ ერთმანეთს და დაგეგმონ ერთობლივი სამეცნიერო პროექტები. ცოტა ტექნიკურ დეტალებზეც მინდა რომ ჩვენ მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია, როგორ შეიძლება გახდნენ აპლიკანტები, როგორ შეიძლება პირველ ეტაპზე განაცხადონ პრეტენზია, რომ ეს შესაძლებლობა გამოიყენონ მათ, ვისაც აინტერესებს, ვისაც ჭირდება და ჩამოთვლილი სფეროებიდან მით უმეტეს, ვისაც განსაკუთრებული ინტერესი აქვს.
ესე იგი das Programm kann man თვითონ jetzt schon sehen auf პროგრამა der Webseite უკვე des BRD, wenn man შეგიძლია das დაადის BRD გვერდზე eingibt, ნახოთ kommt man ins ტურისტაველის Programm, man kann ვიზიტ sich შეიტან darüber informieren, დაინახოთ რომ welche ინფორმაცია Unterlagen არსებობს man რომელი vorlegen საბუთები muss. ესაჭიროება Selbst bewerben kann man და sich, თვითონ sobald რა es თქმა უნდა ausgeschrieben აპლიკაციის ist, wir gehen შეტანაში davon aus, dass das მე ჩვენ ვარაუდობთ სადაც თვის ბოლოს შეიძლება Und, უკვე dann gibt es 4 და Wochen 4 კვირის განმავლობაში არის სწორედ აი აქ აპლიკაციის შეტანის დრო და ეს ონლაინ ხდება ყველაფერი და მთელი საბუთები იქნება ეს მონაცემები აიტვირთება შესაბამით ადგილს ვინ არიან შემოწმებული ეს არის ქართული ოფისი დეადის ცენტრის თუ ამ შემთხვევაში ხდება უკვე სწორედ იმ გერმანელი თქვა კოლეგების მხრიდან მათ შორის აპლიკანტების გადარჩევა ვისთანაც შემდგომ თანამშრომლობა აგრძელდება Zusammenarbeit ეს არის შერეული კომისია, რომელიც ქართველი და გერმანელი მეცნიერებისგან კვლევარებისგან შედგება. zusammengestellt von Gernale Kommission იქნება Bonში არსებული რეფერატის მიერ der Rustaveli Stiftung Rustaveli Stiftung მაგალითად ვფიქრობ გადასინჯავს ამ მონაწილეთა რაოდენობას მონაწილეებს რომელსაც ისინი არჩევენ სწორედ აებით იქნება ვიკითხო ბატონ ზვიათან თქვენ როგორც ამ ასეთი კონკურსების ერთ-ერთი ბენეფიციარი თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყო ის შესაძლებლობა რომელიც დეადის ფონდისგან გაქვთ მიღებული და რეალურად რა მიმართულებით გახსნა დამატებითი შესაძლებლობები. რუსთაველის ფონდი გერმანიის მიმართულებით რამდენიმე ფონდთან თანამშრომლობს, აქედან პრიორიტეტული რა თქმა უნდა დეადია. ჩვენ Volkswagen-ის ფონდთანაც ჰქონდა იულიხის კვლევით ცენტრთან დღემდე გვაქვს ინტენსიური თანამშრომლობა, რაც შეეხება დეადეს, რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი შესაძლებლობა. დეადე არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფონდი გერმანიაში, რომელიც უცხოელ მეცნიერებს ხარს უჭერს. აქვს საკმაოდ მრავალფეროვანი პროექტები, ჩვენ გეგმავთ არა მარტო ამ პროექტის გაგრძელებას, არამედ დამატებას თანდათან ყოველწლიურ რეჟიმში, რასაც შევძლებდა რაც ვთქვათ ქართული მეცნიერების პოტენციალი მოგცემს საშუალებას. შესაძლებლობით რამდენი გაქვთ შეგეკითხებით, რამდენ ფონდთან თანამშრომლობს და რამდენ ადამიანს ეძლევა წლიურად შესაძლებლობა მიიღონ. ესე იგი, დეადეს ფონდი, გვაქვს იულიხის ფონდი, ეს არის უფრო კვლევითი და გამოყენებითი ტიპის კვლევებისთვის. Volkswagen-ის ფონდთან დავაფინანსეთ ჩვენ რამდენიმე პროექტი, მათ შორის სხვათა შორის აგრარული მიმართულებით დავაფინანსეთ 10 საგრანტო განაცხადი, სადოქტორო პროგრამები დავაფინანსეთ, სადაც კასელის უნივერსიტეტში ექნებათ ქართველ დოქტორანტებს საშუალება რომ იმუშაონ კვლევებზე. ჩვენ გეგმავთ, ეხლა მე მაქვს ვიზიტი გერმანიაში, ბონში და გარდა დეადის ხელმძღვანელობისა გეგმავთ შევხვდეთ DFG-ს, რომელიც არის ერთ-ერთი ჩვენი მსგავსი უზარმაზარი ფონდი, საკმაოდ დიდი ბიუჯეტით, დაახლოებით 3 მილიარდ ევროზე მეტი აქვს ბიუჯეტი. არის კიდევ რამდენიმე მიმართულება ნახოთ როგორ განვითარდება ყოველ შემთხვევაში რუსთაველის ფონდისთვის შეგვიძლია პირდაპირ თქვათ რომ გერმანული მიმართულება არის ერთ-ერთი პრიორიტეტული. წარმატებას გისურვებთ და წარმატებას უსურვებ ყველა იმ ახალგაზრდა მეცნიერს, ვისაც აქვს სურვილი რომ გამოიყენოს შესაძლებლობა, რომელსაც ფონდი იძლევა და ნამდვილად საინტერესო და მნიშვნელოვანი შესაძლებლობა ახალგაზრდა მეცნიერებისთვის, როდესაც დეადეს ფონდი მათ აძლევს ძალიან ბევრ პროგრამაში ჩართვის საშუალებას და ამ კონკრეტულ შემთხვევაში უახლოეს დღეებში უკვე შესაძლებელი იქნება რომ ეს აპლიკაციების განხილვა დაიწყოს და რამდენიმე ეტაპის შემდეგ რამდენიმე თვიანი კურსებიც გაიაროთ. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის და ინფორმაციით და წარმატებები იმ დოქტორანტებს, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას ფონდის დაფინანსებით. მასპინძლობით ზვიად გაბისონიას, შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალურ დირექტორს და გეფჰარდ როილის დეადის თბილისის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელს. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, ცოტა მეცნიერების ელემენტებს ალბათ აქაც დაინახავთ, თუმცა უფრო საინტერესო მიმართულებითაც შეგვიძლია ამ ყველაფერს შევხედოთ. პრაქტიკაში ჩვენთვის ყოველთვის საინტერესო გახდება ის შესაძლებლობა, რომელიც TBC ბანკმა გააჩინა. ბანკის ხმოვანი ასისტენტი უკვე მობაილ ბანკინგშია, დღეიდან მხოლოდ ერთი წინადადება დაჭირდება მომხმარებელს იმისთვის, რომ მეგობრებს თუ პარტნიორებს თანხა გადაურიცხონ. ახალი ფუნქციის პრეზენტაცია კონსერვატორის დიდ საკონცერტო დარბაზში შედგა და მის დეტალებზე ლევან თაღიაშვილი მოგყვება. გადაურიცხი 10 ლარი ნიკას. დღეიდან სწორედ ასეთი მარტივი ოპერაციით შეგეძლებათ გადაურიცხოთ თანხა თქვენს მეგობრებს. TBC ბანკი ერთ-ერთი პირველი არის ამ ინოვაციის დანერგვის კუთხით მსოფლიოში. ის ახლა სწორედ ამ სიახლის პრეზენტაციას გეგმავს კონსერვატორის დიდ საკონცერტო დარბაზში.
ადამიანის ხმა ნამდვილად განმეორებელია და მისი შექმნაც შეუძლებელია. სწორედ ამიტომ TBC ბანკის პირველი ქართული ხმოვანი ასისტენტის საშუალებას მოგცემთ. თქვენი უნიკალური ხმით მეგობრებს თუ საქმიან პარტნიორებს თანხა უმარტივესი ოპერაციის მეშვეობით გადაურიცხოთ. ახალი ფუნქცია TBC-მ ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით მომუშავე ქართულ კომპანია პულსართან ერთად შექმნა. ხანგრძლივი მუშაობის შემდეგ პროდუქტი მზადაა და პირველმა მომხმარებელმა ის უკვე გამოიყენა. ეს არის ინოვაციური სიახლე, პირველი ქართული ხმოვანი ასისტენტი, რომელიც ჩვენს მომხმარებლებს შეუძლიათ გამოიყენოთ მობაილ ბანკის საშუალებით, როგორც Android-ის, ასევე Apple-ის მობილური მოწყობილობებზე. გარდა იმისა, რომ ხმოვანი ასისტენტი არის ძალიან სწრაფი, ის არის ასევე ჭკვიანი, თუ მაგალითად თქვენ შაბლონებში მიმღებები გყავთ ერთი და იგივე სახელით, ის გეკითხებათ, თუ რომელ გიორგის გინდათ რომ გადაურიცხოთ და შემდეგ უკვე შეგიძლიათ თქვათ გვარით მიმართოთ. ზოგადად ხმოვანი ასისტენტის შექმნა არის ძალიან რთული ამოცანა, რადგან ის მოიცავს როგორც ხელოვნური ინტელექტის ალგორითმებს, ასევე მანქანური სწავლების მიდგომებს და ბუნებრივი ენის დამუშავების მეთოდოლოგიებს. საკმაოდ რთულია და ეს არის ესე ვთქვათ პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოში ქართულ ენაზე მოსაუბრე ხმოვანი ასისტენტი შეიქმნა. ხმოვანი ასისტენტის ფუნქციის დამატებით TBC საქართველოში პირველი ბანკი გახდა, რომელმაც მომხმარებელს მსგავსი ფუნქცია შესთავაზა. მსოფლიოს მასშტაბით ეს ინოვაცია ისეთ ბანკებს აქვთ ძანერგილი, როგორიცაა Bank of America და Wells Fargo. ხმის ამოცნობის ტექნოლოგიაზე ჩვენ პულსარმა დავიწყეთ დაახლოებით წელიწად-ნახევრის წინ მუშაობა, საკმაოდ შრომატევადი და ხანგრძლივი პროცესი იყო. ძალიან ბევრ ექსპერიმენტს საჭიროებდა და დაახლოებით 6 თვის წინ დავიწყეთ უკვე TBC-სთან ერთად კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებაზე მუშაობა. პირველი პრეცედენტია, როცა ჩვენ ქართულ მომხმარებლებს ქართულ ენაზე შეგვიძლია ტექნოლოგიებთან ურთიერთობა და საუბარი ადამიანისთვის არის ყველაზე ბუნებრივი გზა ტექნოლოგიებთან და ზოგადად ინფორმაციის გაცვლის. საქართველოში საბანკო პროდუქტებში თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა ელვის სისწრაფით ვითარდება და უკვე ბევრი ინოვაციური ნაბიჯიც გადაიდგა, თუმცა მაინც საინტერესოა, რა იქნება შემდეგი. როგორ აფასებს ბიზნესი გუშინდელ განცხადებებს, რომელიც TBC ბანკმა, მისმა დამფუძნებელმა და ეროვნულმა ბანკმა გაავრცელეს და რა პოზიციებია საკანონმდებლო ორგანოში. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიანი დილის ეთერს. თანაინვესტირების ფონდის ინიციატივით შექმნილი საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდის საინვესტიციო პორტფელში ამჟამად 19 სხვადასხვა პროექტი ერთიანდება. საცხოვრებელთან უფასო პარკირებისათვის კი მეპატრონის მიერ სისტემაში ავტომანქანის სახელმწიფო ნომრის მითითება აუცილებელი ხდება. დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში და TBC ბანკით განვაგრძობთ საუბარს. მამუკა ხაზარაძის ნაბიჯი ბანკის დატოვებასთან დაკავშირებით არის ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. ასეთი იყო შეფასება ეკონომისტ ვასილ რევიშვილისგან TBC ბანკის დამფუძნებლის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. დატოვონ სამეთვალყურეო საბჭო და ეროვნული ბანკის მიერ დაკისრებული 1 მილიონიანი ჯარიმა გადაიხადოს ბანკმა. ვასილ რევიშვილი ამბობს, რომ ხაზარაძემ ამ ნაბიჯით დაიცვა ინვესტორებისა და ბანკის ინტერესი, რადგან როდესაც ბანკს აქვს გრძელვადიანი სასამართლო დავა მარეგულირებელთან, არ არის სახარბიელო მდგომარეობა ბანკისთვის. კითხვაზე ეროვნულ ბანკთან სამართლებრივი დავის შეწყვეტით TBC ბანკმა ხომ არ აღიარა ფულის გათეთრების ფაქტი, რევიშვილი ამბობს, რომ ეს ასე არ არის. ეს არის ჩვეულებრივი პრაქტიკა, არა მხოლოდ საქართველოში, მთელ მსოფლიოში. მათ გადათვალეს ის პოტენციური ზარალი, რაც შეიძლება ინვესტორს მოუტანოს, თქვათ, საქმის გახანგრძლივებამ თუ გაჯანჯილებამ, მოდი ესე თქვათ, სლენგი ვიხმაროთ და რომელიც სავარაუდოდ დიდწილად აღემატებოდა 1 მილიონ ლარს. ბანკზე გავლენა მოახდინა, რა თქმა უნდა, იმან რომ საქმე დამოიწია, ასე თქვათ, და აქტუალობა შეიძლება. ეკონომისტ აკაკი ცომაიას კი უჭირს შეაფასოს, რამდენად სწორია მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მხრიდან ბანკის დატოვების გადაწყვეტილება, თუმცა ამბობს, რომ ამ ყველაფერს პოლიტიკური ელფერი აქვს და აშკარა არც პროკურატურა და არც ეროვნული ბანკი საკუთარ გადაწყვეტილებებში დამოუკიდებლები მისი თქმით არ იყვნენ. ცომაიას თქმით, მას პრეტენზია აქვს ეროვნული ბანკის პრეზიდენტანაც. აღნიშნავს, რომ თუ კობა გონეტაძემ აიღო პასუხისმგებლობა და დათანხმდა ამ თანამდებობას, უნდა შეასრულოს თავისი მოვალეობა და არა გავლენიანი ადამიანების დავალებები. გასული კი ზოგადად ცოტა დრო არის ვილაპარაკოთ სხვადასხვა ეჭვებზე. ასეთი მძიმე ბრალდება ეს ნიშნავს იმას, რომ უკვე ცალსახად აქ პროკურატურას ავალებს ბიძინა ივანიშვილი და მას გააჩნია კონკრეტული პოლიტიკური ინტერესი. და ესე ვითარდება და მათ შორის ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებაც ეს არ არის ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება, ეს არის ცალსახად ბიძინა ივანიშვილის დაკვეთა, რომ ეროვნული ბანკი ასე მოქცეულიყო. თუ
TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს და მის თავმჯდომარეს ასე ჩაგრავენ ამ ქვეყანაში და ასე უსამართლოდ ექცევიან, რა უნდა ქნას მცირე მეწარმემ, რიგითმა ადამიანმა, როგორ უნდა დაიცვას მისი უფლებები. დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების საბჭოს წევრი არიელ გვალია იურიდიულ დეტალებში საუბრისას არ შედის და არც იმაზე აკეთებს კომენტარს, რამდენად შეიძლება ამ საქმეს ჰქონდეს პოლიტიკური სარჩული. რაც შეეხება TBC ბანკის დამფუძნებლების გადაწყვეტილებას, რომ ბანკმა შეწყვიტოს სამართლებრივი დავა რეგულატორთან, გვალია ამასთან დაკავშირებით ამბობს, რომ მისასალმებელია. მე ვფიქრობ, რომ ეს საქმე შედგება ორი ნაწილისაგან. ერთი საკუთრივ ეროვნული ბანკის ანუ რეგულატორისა და ბანკის ურთიერთობა და ყველაზე კარგი დღევანდელი ნიუსი არის, რომ ეს ორი მხარე ერთმანეთთან შეთანხმდა, საერთოდ მოიხსნა და დაძაბულება მოიხსნა და ძალიან კარგია ბანკისთვის, მისი ინვესტორებისთვის, უამრავი თანამშრომლისთვის, სტეიკჰოლდერებისთვის, ბირჟისთვის და ასე შემდეგ მათ ჩათვალეს, რომ დათმის ქვეშ არ უნდა დადგეს ესეთი დიდი მონოპოლარი და ამიტომ ჩემი აზრით ამ ეტაპზე სწორი გადაწყვეტილება მიიღეს. რაც შეეხება პოლიტიკოსების შეფასებებს, მამუკა ხაზარაძე მოიქცა როგორც პასუხისმგებლიანი აქციონერი და ბანკის დამფუძნებელი. ასეთი იყო შეფასება უმრავლესობის წევრების მხრიდან მამუკა ხაზარაძის მიერ TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს დატოვებასთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებაზე. მიუხედავად იმისა, რომ კანონით ეროვნულ ბანკს მინიჭებული აქვს დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხი, ოპოზიციონერი დეპუტატები თვლიან, რომ TBC-ის საქმესთან დაკავშირებით რეგულატორს არ მიუღია თავისუფალი გადაწყვეტილება. რაც შეეხება ხაზარაძის და ჯაფარიძის მიერ ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს დატოვებას, დეპუტატების ნაწილი აღნიშნავს, რომ ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ბიზნესი და საერთაშორისო ინვესტორები, რომლებიც TBC ბანკს წარმოადგენენ, ქართულ სასამართლო სისტემას არენდობიან. მაღალი კლასის საერთაშორისო დონის ჩემი აზრით მამუკა ხაზარაძე მოიქცა როგორც პასუხისმგებლიანი აქციონერი პირველ რიგში და ბანკის დამფუძნებელი. რა თქმა უნდა, ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ეს მისი მხრიდან იძულებითი ნაბიჯი იყო, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ არ დაზიანდეს ის, რასაც თვითონ ქმნიდა 27 წლის განმავლობაში, ის იძულებული იყო ეს ნაბიჯი გადაედგა და ეს არის თამამად შეგვიძლია პირდაპირ თქვა, ეს არის ბიძინა ივანიშვილის პირდაპირი შურისძიება მასზე მხოლოდ იმიტომ, რომ სხვებივით მამუკა ხაზარაძე მის კაპრიზებს და ნებასურულებს არ ემორჩილებოდა. ეს ნაბიჯი ვიმედოვნებ, რომ დაეხმარება მას საჯაროდ უფრო აქტიურად ისაუბროს ყველა კითხვაზე, რომელზეც ისედაც აპირებდა, თუმცა ეხლა კიდევ უფრო მეტი თავისუფლების ხარისხით ისაუბრებს ალბათ სხვადასხვა დასმულ კითხვაზე. TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭომ, როგორც ჩანს, გუშინ ლონდონში მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეწყვიტოს სასამართლო დავა, ვინაიდან საქართველოში არ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო, რომ არავითარი აზრი ამ გზით სიარულს არ აქვს. აი ეს არის სავალალო ვერდიქტი, რომელიც უცხოელმა ინვესტორებმა და ბანკის აქციონერებმა გამოუტანეს საქართველოს სასამართლო სისტემაზე. TBC საქმესთან დაკავშირებით მომავალ კვირაში პარლამენტში მამუკა ხაზარაძეს მოусმენენ, ასევე შედგება ეროვნულ ბანკის პრეზიდენტთან შეხვედრა, რომელიც ასევე გეგმავს, რომ დეპუტატებთან მივიდეს. დეპუტატების კითხვები ორივე მხარის მიმართ არსებობს. ლევან კოპერიძე BMG-სთან საუბარში აცხადებს, რომ ეროვნული ბანკის მისამართით უხერხული კითხვების დასმასაც გეგმავს. ბანკთან მაქვს საკმაოდ ბევრი კითხვა. ვფიქრობ, რომ მათთვის რამოდენიმე იქნება უხერხული კიდევაც, რადგან ეროვნული ბანკი არის სწორედ ის სტრუქტურა, რომელიც საბანკო სექტორში მთლიანად ჯანსაღი პროცესების და ეროვნული ბანკის და ბანკების მხრიდან რაიმე შესაძლო მიტყოდი ესე სხვადასხვა სახის შესაძლო დარღვევებთან დაკავშირებით პირველ რიგში ეროვნულ ბანკში უნდა ინთებოდეს წითელი სიგნალი, მით უმეტეს 11 წელია გასული. მოვითხოთ ერთი რამის ახსნას, ვინ ელაპარაკებოდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, ვინ იყო პირდაპირ კავშირზე, თუმცა ძალიან კარგადაც ვიცით ვინ იყო და მას მოუწევს ამის თქმა, ეხლა თუ არა მომავალში, ეხლა თქმა უნდა ამას არ იტყვის. მაგრამ ვინც იყო გამომული სატელეფონო ხაზზე, იმასაც მოუწევს, როდესაც დაკითხავენ და ეტყვიან თუ ვის დავალებას ასრულებდა და ვიცი სახელი თუ რეკავდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. ყველამ ყველაფერი იცის, არაფერი იმარება საქართველოში და ბოლოს და ბოლოს მამუკა ხაზარაძემ იცის.
მამუკა ხაზარაძე ერთდროს ხომ ყველაფერს იტყვის. მე და ნებისმიერ ჩემს კოლეგას ალბათ არ აქვს საფუძველი ეჭვი შევიდავნოთ რეგულატორში, იმიტომ რომ ისინი მართლა ძალიან გამართულად მუშაობენ, ვიცი და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე შემდგარი სტრუქტურა და სისტემა საქართველოში. ამიტომ ჩემთვის ეჭვგარეშეა რეალურად მათი გადაწყვეტილებები. რომ არ მოქცეულიყო ეროვნული ბანკი ასე და რაიმე აბსოლუტურად გაეტარები უყურადღებოთ, მაშინ ეს პრეტენზიები იქნებოდა ჩემი აზრით მის მიმართ. ამიტომ აქ მე ძალიან დიდ შეკითხვას ვერ ხედავ, თუმცა ამ მოსმენის დროს ეს შეკითხვების დაისმება და ვნახოთ კონკრეტულად რა არგუმენტებზე დაყრდნობით გააკეთეს მათ ეს გადაწყვეტილება. საქართველოს თანაინვესტირების ფონდის გენერალური დირექტორის გიორგი ბაჩიაშვილის განცხადებით, ენერგეტიკის მიმართულებით ფონდი ამჟამად სამ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს. ეს არის მტკვარი ჰესი, ონი ჰესი და ცხენისწყლის ჰესების კასკადი, რომელთა ინვესტიციის ჯამური მოცულობაც 850 მილიონ ამერიკულ დოლარს აღემატება და ეს ჰესები განვითარების სხვადასხვა ეტაპზე ჯამურად 2000-ზე მეტ პერმანენტულ და დროებით სამუშაო ადგილს ქმნიან. საქართველოს თანაინვესტირების ფონდის გენერალური დირექტორი კომერსანტთან ფონდის სხვა პროექტებზე საუბრისას აღნიშნავს, რომ სოფლის მეურნეობის სამი მნიშვნელოვანი პროექტი მიმდინარეობს, რომლის ინვესტიციის ჯამური მოცულობაც 50 მილიონი დოლარია. პროექტის ფარგლებში ჯამში 350-მდე ადამიანია დასაქმებული. სამი კომპანია, საქართველოს სათბურის კორპორაცია და მასზე მიბმული სადისტრიბუციო კომპანია, ასევე შპს ჯეოაგრო არიან ამ პროექტის ბენეფიციარები. ბაჩიაშვილის განცხადებითვე თანაინვესტირების ფონდის ინიციატივით შექმნილი საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდის საინვესტიციო პორტფელში ამჟამად 19 სხვადასხვა პროექტი ერთიანდება, რომელთა ჯამური საინვესტიციო მოცულობაც 2 მილიარდ დოლარს შეადგენს. ყველა ამ პროექტის გათვალისწინებით კი მისი თქმით ჯამურად 5000-ზე მეტი დროებითი და პერმანენტული ახალი სამუშაო ადგილი მთელი საქართველოს მასშტაბით შეიქმნა. საცხოვრებელთან უფასო პარკირებისათვის მეპატრონის მიერ სისტემაში ავტომანქანის სახელმწიფო ნომრის მითითება აუცილებელი იქნება. ამასთან დაკავშირებით თბილისის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძემ გააკეთა განცხადება და ის ამბობს, რომ უძრავი ქონების მფლობელი უფლებამოსილი ხდება სისტემაში ორი სატრანსპორტო საშუალების ნომერი შეიყვანოს და ეს ავტომობილები საცხოვრებლის მიმდებარედ 100 მეტრის რადიუსში უფასოდ გააჩეროს. მისივე განმარტებით, იმ შემთხვევაში თუ მოქალაქე ამ ბინას გააქირავებს და იქ აღარ ცხოვრობს, შეუძლია ერთი ავტომანქანა სისტემით წაშალოს და მის ნაცვლად სხვა მიუთითოს. თბილისსა და ვერონეს შორის პირდაპირი ავიარეისები იწყება. მარშრუტზე ოპერირებას ქართული ავიაკომპანია აპრილიდან გეკმავს. საკითხზე მსჯელობა ვორონეჟში გამართულ ბიზნეს ფორუმზე მოხდა, სადაც ვორონეჟიდან საქართველოსა და კიდევ რამდენიმე მიმართულებით ფრენების დაწყების საკითხის განხილვა შედგა. წინასწარ ინფორმაციით, Georgian Airways-ი თბილისი-ვორონეჟის მარშრუტზე ფრენებს კვირაში ორჯერადი სიხშირით შეასრულებს. ამ დროისათვის არსებული ინფორმაციით ავიარეისების დაწყების ზუსტი თარიღი, დრო და ავიაბილეტის ფასი უცნობი რჩება. ახალქალაქის მუნიციპალიტეტის მერიამ თბილისში ქალაქში 1999 წლის 9 აპრილს დაღუპულთა მემორიალური ძეგლის დადგმაზე ტენდერი გამოაცხადა. ტენდერი 4 თებერვლიდან არის და იგივე თანხაზე იქნება გამოცხადებული, რაც წინა შემთხვევაში ჯამში 42589 ლარზე, წინადადების მიღება კი 2 მარტიდან დაიწყება. მემორიალი ახალქალაქში მდებარე პატარა სკვერში უნდა დაიდგას. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის მერის სპეციალურმა კომისიამ ძლიერი ქარის შედეგად მიყენებული ზარალი დაითვალა. მერის პირველმა მოადგილემ ალექსი გილაშვილმა სპექტრიჯისთან საუბარში განაცხადა, რომ სოფელ უდაბნოში პატარძელულსა და ხაშმში სტიქიამ 16 საცხოვრებელ სახლს გადახადა სახურავი. ამ ადამიანებს კი შესაძლოა სარეზერვო ფონდიდან გაუწიონ დახმარება, თუმცა თანხა ცოტა იქნება ადგილობრივ ბიუჯეტში და დახმარებას ცენტრალურ მთავრობასაც თხოვთ, აღნიშნავს ის. რა ვადა დასჭირდება ამ ყველაფერს წინასწარ არიციან. დაახლოებით 2 კვირის ვადა არის განსაზღვრული და დაახლოებით 150.000 ლარიან ბიუჯეტზეა საუბარი. სიახლეების ძირითადი ნაწილი სოფელ უდაბნოშია დაზიანებული და იქ უფრო რთული მდგომარეობა, ამბობს გილაშვილის სპექტრთან საუბარში. ოზურგეთი ბჟუშჰესი და დეკემბრისთვის საუკეთესო თანამშრომელი საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკული კორპორაციიდან. სალმა ჭიპაშვილი კიდევ ერთ საინტერესო რუბრიკას წარმოგვიდგენს. ის საქმიანი დილისთვის ოზურგეთს თავად სტუმრობდა და სიუჟეტიც მოგვიმზადა იმისთვის, რომ ერთად გავიცნოთ დეკემბრისთვის საუკეთესო თანამშრომელი. სადაც ქვია ბჟუშჰესი.
ანუ ჯუჯის ჰიდროელექტროსადგურია. ფუნქციონირება დაიწყო 1956 წლიდან. პირველი აგრეგატი გაიშვა, ხოლო მშენებლობა 1951 წელს დაიწყო. სადგური მდინარე ჟუჟაზე არის აგებული, რომელიც სათავეს გაჭარა გურის მთებიდან იღებს და დაახლოებით, სადაც ვინახავ იმყოფებით 6 კილომეტრის ზემოთ გადაკეტილი არის კაშხლით და გვირაბის გავლით, რომლის სიგრძე 3 კილომეტრი არის. მილსადენში მოთავსდება და მილსადენის საშუალებით ეწოდება წყალი ჩვენს სადგურს. სულ 37 ადამიანი არის დასაქმებული სხვადასხვა თანამდებობებზე. ძირითადად ადგილობრივებია, ამ სოფლის მოსახლეობა არის დასაქმებული. დღევანდელი დღემდე გამოვიარე ყველა ეტაპი. რადიორის, ცვლის უფროსი და დღეს მთავარი ინჟინერის თანამდებობაზე ვარ. უკვე 24 წელია უკვე აქ ამ სადგურში მუშაობ და რა თქმა უნდა ჩემი პროფესიის და საქმიანობის სიყვარულის გარეშე, რა თქმა უნდა, დიდი ხანი ვერ გაზრდია ერთ ადგილას. ჩვენი სამუშაო დილა იწყება დილის 8 საათზე. ყოველდღიური პერსონალი, რომელიც აქ სადგურში მუშაობს, დილით ტარდება ცოტა შეკრება, თათბირი და წინა დღეს დაგეგმილი სამუშაოების გადანაწილება ამ თანამშრომლებზე. სამუშაოს დამთავრების შემდეგ ძირითად დროს მაინც ოჯახთან ერთად ვატარებ, ბავშვებთან ერთად. ჰყავს ორი პატარა, ერთი 5 წლის და 7 წლის. პროფესიონალთან ერთად ხობერთან მეკცა მეფუტკრეობა. ახლა ამ წუთას ჰყავს 20-მდე ოჯახის კა და ვცდილობ რომ მოვამრავლო კიდევ და წითათავდე ვამატებ თანამდებობ მინდა რომ ამ საქმიანობასაც უფრო სერიოზულად მოვეკიდო და იმასთან ერთად მომხობია ოჯახის შემოსავლის წყაროთაც გავიხადო დამატებით. ადვილი არ არის სოფლად ცხოვრება. სამუშაო ნაკლები არის პროფესიული სამუშაო, ძირითადად სოფლის მეურნეობით დაკავება დიდ შედეგი არ მოაქვს ოჯახებისათვის. სოფელი იცლება, ასე ქვია. ძირითადად მაინც ახალგაზრდებს ურჩევნიათ რომ ქალაქში წავიდნენ და იქ დაიმკვიდრონ თავი. ჩემ შემთხვევაში ასე არ მოხდა და ვამჯობინე რომ სოფელში დაუბრუნებულიყავი და აქ მიმეხედა ჩემი საქმიანობისათვის. ჩემი საქმიანობისათვის ასე ვთქვათ რომ გამიმართლა ამ ხილვაც რომ აქ სამსახურში მოვხვდი და იქ დავიკვირდე ჩემი ადგილი. იცით თუ არა რომ თუ თქვენი ფრენა 3 საათზე მეტი დროით გადაიწევს, ამით თქვენ საბანკო ანგარიშზე ბალანსმა შესაძლოა მოიმატოს. ეს მხოლოდ ერთი საკითხია, რომელზე პასუხსაც მიიღებს და ასევე რამდენიმე სხვა თქვენ უფლებას და შესაძლებლობაზე თუ მომდევნო რამდენიმე წუთი საქმიან დილას უყურებთ. მსოფლიოს მასშტაბით ყოველთვიურად რამდენიმე ათეული ათასი ფრენა უქმდება, ან დანიშნულების ადგილზე ჩაფრენას უბრალოდ აგვიანებენ. ამ დროს კი სხვადასხვა ავიაკომპანიები მგზავრთა უფლებებს არღვევენ და კომპენსაციების გაცემას თავს არიდებენ. მნიშვნელოვანია მგზავრებმა თავად დაიცვან თავიანთი უფლებები და პირველ რიგში ზუსტად იცოდნენ რისი უფლება აქვს. ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის სტუდიაში და სწორედ ის მოგვიყვება სტუმართან ერთად ყველა უფლებაზე და შესაძლებლობაზე. ბევრ შესაძლებლობაზე ვისაუბრეთ დღევანდელ სტუმართან ერთად და განსაკუთრებით საინტერესო ამბებზე მათთვის, ვინც ხშირად დაფრინავს და აეროპორტების თავგადასავლები წარაგლია. დღეს ვერ მოისმენთ იმას, რომ ჩვენი ან რომელიმე სხვა კომპანიის დახმარებით თქვენი ფრენა არასოდეს გადაიდება, არასოდეს დაგაგვიანდებათ, ან ყველა პირობა ყოველთვის იდეალურად შესრულდება, მაგრამ მოგიყვებით იმაზე თუ რა ხდება მაშინ, როცა ცაში ადვოკატი ყავთ. იმ შემთხვევაში თუ თქვენი ფრენა დაგვიანდა, გაუქმდა, ან ავიაკომპანიამ ჩასხდომაზე უარი გითხრათ, Skylawyer-ი თქვენი სახელით ყველა საჭირო იურიდიული დოკუმენტის შედგენას შეძლებს, დაიწყებს დავისა და მოლაპარაკებების წარმოებას და ყველა სათანადო სამართლებრივი პროცედურის გავლას, ხოლო საჭიროების შემთხვევაში სასამართლოში დავასაც განაგრძობს. საუბარს თემაზე სწორედ Skylawyer-ის მმართველ პარტნიორთან არჩილ სერცოდესთან ერთად განვაგრძობთ.
მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. რამდენი ხანია რაც ქართულ ბაზარზე გამოჩნდით და რა არის თქვენი მთავარი მომსახურება და სერვისი და აქვე საინტერესოა როგორია მომართვენობა და სტატისტიკა რაც გამოჩნდით ბაზარზე. დაახლოებით 6 თვე არის უკვე რაც ეს კომპანია ოპერირებს ქართულ ბაზარზე და ამ დროის განმავლობაში 500-მდე მგზავრს მომსახურა, ხოლო ჯამურად, ასე ვთქვათ, ანაზღაურებელმა კომპენსაციამ უკვე შეადგინა დაახლოებით 500,000 ლარი ამ დროის განმავლობაში. ჩვენი მომსახურება გულისხმობს იურიდიული დახმარების გაწევას მგზავრისათვის ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც ავიაკომპანია რაიმენაირად არ ღვივის მის უფლებას. ეს შეიძლება უკავშირდებოდეს რეისის დაგვიანებას, გადადებას, აგრეთვე ბარგთან დაკავშირებულ პრობლემებს, როგორც არის ბარგის დაზიანება, დაკარგვა ან ბარგის დაგვიანება და ყველა ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვეხმარებით მგზავრებს, ამავე დროს მგზავრს არავითარი ფინანსური რისკი არ აქვს. ჩვენთან ურთიერთობის დროს ის მომსახურების საფასურს იხდის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი საქმე წარმატებით დასრულდა და ჩვენ მისი სახელით მოვიპოვეთ კომპენსაცია, ხო? ანუ ამ თვალსაზრისით ეს განსხვავდება კლასიკური სხვა იურიდიული კომპანიებისგან, რომელიც როგორც წესი ძალიან ძვირია და ხელმიუწვდომელი არის ჩვეულებრივი მომხმარებლისთვის და აი ამ ბიზნეს მოდელით შესაძლებელი ხდება, რომ ჩვეულებრივმა მგზავრებმა ისარგებლონ კვალიფიციური იურიდიული მომსახურება. საერთოდ გადაწყვეტ რომ ამ ბიზნესში ყოფილიყავით, აი ეს ბიზნესი გაკეთებთ, თავად გახდით მსხვერპლი ავიაკომპანიების დაუდევრობის. პირადი ისტორია უშუალოდ ჩემ შემთხვევაში ეს ასე არ ყოფილა, რაც ძალიან მოგწონს ჩვენ აი ამ ბიზნეს მოდელში და აი ამ საქმიანობაში არის ის, რომ ღირებულება, რასაც ჩვენ ხედავთ, გქონდეთ იმაში, რომ კვალიფიციური იურიდიული მომსახურება ჩვეულებრივი მომხმარებლისთვის ხდება ხელმისაწვდომი. ეს დაპირისპირება ავიაკომპანიასა და მგზავრს შორის არის ხასიათდება დიდი დისბალანსით, ანუ არის ძალიან დიდი ინფორმაციული ასიმეტრია, ავიაკომპანიებმა ყოველთვის გაცილებით უფრო მეტი იციან, უფრო აღჭურვილი არიან, უფრო ბევრი რესურსით, მათ შორის ფინანსური რესურსით და მეორე მხარეს დგას მგზავრი, რომელსაც აქვს შედარებით ნაკლები ინფორმაცია, ნაკლები რესურსი და ვცდილობთ, რომ აი ამ დისბალანსში შევიტანოთ ბალანსი და უთანასწორო ბრძოლაში დავიცვათ სუსტი მხარე, რაც ძალიან დიდ სიამოვნებას გვანიჭებს მათ შორის მორალური თვალსაზრისით და ამაში ვხედავთ ჩვენ ღირებულებას, რის გამოც გადავწყვიტეთ, რომ ეს საქმიანობა დაგვეწყო და დავხმარებოდით მგზავრებს აი ამ უთანასწორო ბრძოლაში. როგორც თქვენ თქვით, ისე არიციან მგზავრებმა თავიანთი უფლებების შესახებ, რაც რეალურად იქამდე მიყავს მგზავრები კომპენსაცია საბოლოო ჯამში ვერ იღებს. რა არის ის მნიშვნელოვანი და მთავარი ფაქტორები, რაც უნდა იცოდეს მგზავრმა, როცა მისი ფრენა გადაიდება, ან ასე ვთქვათ, ხო გადაიდება, ან ჩაიშლება, ან თვითონ ავიაკომპანია მოხსნის მას ბორტიდან, რა უნდა გააკეთოს პირველ რიგში, რომ შეძლოს კომპენსაციის აღება. მართალი ხართ, ანუ ბევრმა მგზავრმა არ იცის ამ უფლებების შესახებ, ყოველწლიურად რამდენიმე მილიარდი ევროს კომპენსაცია რჩება მოუთხოვნელი ავიაკომპანიების მიმართ, ანუ რამდენიმე მილიონი ადამიანი ყოველწლიურად ამ კომპენსაციას არ ითხოვს იმის გამო, რომ მან ეს არ იცის. მგზავრებმა უნდა იცოდნენ, რომ ყველა ისეთ შემთხვევაში, როდესაც ავიაკომპანია არ გაუწევს მომსახურებას ისე, როგორც შეპირდა და მისი მგზავრობის გეგმებში ჩაშლის, მას შესაძლებელია გქონდეს ფულადი კომპენსაცია. ეს შეეხება რეისის დაგვიანებას, თუ კი დანიშნულების ადგილზე ავიაკომპანიამ ჩაგიყვანეს 3 საათიდან უფრო გვიან, ან თუ ფრენა გადაიდო და არ შეგატყობინა 14 დღეზე უფრო მეტი ვადით ადრე, ამის შესახებ ან თუ ბარგი დაგიზიანა, ყველა ესეთ შემთხვევაში შესაძლებელია თქვენ გაკუთვნოდეს ფულადი კომპენსაცია, თუ კი ეს ავიაკომპანიის ბრალით არის გამოწვეული. ყველა მგზავრმა უნდა გაითავისოს, რომ ყველა ის რეგულაცია, რომელიც მგზავრის უფლებებს იცავს, აღჭურვილი არის მის სულისკვეთებით, რომ დრო არის ყველაზე ძვირადღირებული და მნიშვნელოვანი რესურსი. ანუ თუ კი ავიაკომპანიამ თქვენ ეს დრო წაგართვა და მისი ბრალით დაგიგვიანა ჩაფრენა, მაგალითად შუა დღის 3 საათის ნაცვლად, როგორც შეგვიდა, თქვა დანიშნულების ადგილზე ჩაგიყვანა ღამის 10 საათზე, თქვენ მან წაგართვა დრო, რომელიც ღირს ფული, რომელსაც აქვს დიდი ღირებულება და ამის კომპენსირება უნდა მოხდეს. ეს ერთი. მეორე, აუცილებლად უნდა იცოდეს ყველა მგზავრმა, რომ ავიაკომპანიასთან სამართლებრივ დავაში შესვლა და კუთვნილი კომპენსაციის მოთხოვნა არ იწვევს არავითარ ნეგატიურ შედეგებს მგზავრისთვის. ჩვენ ძალიან ხშირად მოგმართავენ ამ კითხვით და არსებობს ეს ზოგადი წუხილი საზოგადოებაში, რომ აი ეხა ავიაკომპანიას რომ უჩივლო, მე პრობლემა ხომ არ შემექმნება სხვა ფრენაზე და პრობლემას ხომ არ შემექმნიან. ეს რა თქმა უნდა ეგრე არ ხდება, არ არსებობს, ანუ არ აქვს ავიაკომპანიას უფლება, რომ გზავრს რაიმე სახის პრობლემა შეექმნას იმის გამო, რომ კანონით კუთვნილი კომპენსაცია მან მოითხოვა. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის, რომ არავითარ მნიშვნელობა არ აქვს მგზავრის მოქალაქეობას, ესეც სტანდარტული ყველაზე დიდი წუხილი არის და კითხვა, რომელთაც ხშირად მოგმართავენ. თუ კი არ აქვს მნიშვნელობა საიდან სადმი ფრინავდა, თუ კი კონკრეტული რეისზე ვრცელდება ევროკავშირის ან საქართველოს კანონმდებლობა, რომელიც ამ კომპენსაციას ადგენს, ამ რეისის მგზავრს აქვს მოთხოვნის უფლება, მიუხედავად იმისა, თუ რომელი ქვეყნის მოქალაქე არის. ხო, მაგალითად შეიძლება საქართველოს მოქალაქე გერმანიიდანიფრინავდეს ინგლისში, მაგრამ მას კომპენსაცია მაინც ეკუთვნის, მიუხედავად იმისა, რომ არც ერთი ამ ქვეყნის მოქალაქე არ არის. და
ბოლოს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მინდა აღნიშნო არის ის რომ აი ამ დავაში ავიაკომპანიებთან დავაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მტკიცებულებების სათანადო შეგროვებას და მარტივი პრაქტიკული რჩევა იქნებოდა ჩვენი მხრიდან მაგალითად რომ ყველა ისეთ შემთხვევებში როდესაც ავიაკომპანიასთან რაიმე პრობლემა შეგიქმნებათ შეიცადეთ რომ აეროპორტშივე შეაგროვოთ მტკიცებულებები მაგალითად თუ კი ბარგი დაგიზიანათ ადგილზევე ბარგის მიღების დღესვე იქვე აეროპორტში გადაიღეთ სურათები გადაიღეთ ვიდეო ან თუ კი მაგალითად ავიაკომპანია გადავებათ რომ სათანადო დროს არ გამოცხადდით სარეგისტრაციო დაფასთან გადაიღეთ ვიდეო გადაიღეთ ფოტო სმარტფონი დღეს ყველა მგზავრს აქვს თან და მარტივად შეუძლიათ მტკიცებულებები შეაგროვონ შემდეგ მოგმართონ ჩვენ და ეს მტკიცებულებები წარმოგვიდგენ ეს ძალიან გვეხმარება ჩვენ დავის დროს ავიაკომპანიებთან ურთიერთობაში დრო რომ მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ინფორმაციულობასთან ერთად შესაძლოა რიგ შემთხვევებში დავას თავს არიდებენ მოგზაურები იქიდან გამომდინარე რომ ეს პროცედურა საკმაოდ სკრუპულოზურ სამუშაოს მოითხოვს ელემენტად წერილის იმ ფორმაში დაწერა რომლითაც შესაბამისი კომპენსაცია უნდა მოითხოვო რა არის საჭირო იმ შემთხვევაში თუ თქვენს კომპანიას მომართავს მგზავრი რომელსაც აქვს შესაძლებლობა პოტენციურად რომ მიიღოს რაიმე სახის კომპენსაცია რა გჭირდება თქვენ ჩამოთვალეთ უკვე რომ რაღაცა ფაქტები შეიძლება იყოს შეგროვებული და მტკიცებულებები მაგრამ ამას გარდა და რა ვადაში და რა პერიოდის შემდეგ გადის უკვე ის დაძველების თქვათ დრო როცა აღარ შეიძლება რაღაცა კი რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხია რასაც შეეხება მადლობა ამ კითხვისთვის უნდა დავიწყოთ იმით რომ ჩვენთან აპლიკაციის ფორმა ან ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით შეუძლიათ შეავსონ აპლიკაცია მგზავრებს და მოგმართონ მთლიანად არის ციფრული მთლიანად არის ელექტრონული დაახლოებით წუთნახევარი ჭირდება ამ აპლიკაციის შევსება ჩვენს ვებგვერდზე და ფურცელი არ არსებობს ასე ვთქვათ ანუ მათ შორის დოკუმენტებს გვიტვირთავს ელექტრონულად და მათ შორის მინდობილობაზეც ხელმოწერა ხდება ელექტრონულად ეს ძალიან მნიშვნელოვანი უპირატესობა ყველა შეუძლია მარტივად გააკეთოს ლეპტოპიდან კომპიუტერიდან ან ელემენტარულად სმარტფონიდანაც კი დაახლოებით წუთნახევარი ჭირდება ამას ამის შემდეგ ჩვენ უკვე ვამუშავებთ ამ ინფორმაციას თუ კი ვთვლით რომ არსებობს შანსი საქმის წარმატებით დამთავრების მივმართავთ ავიაკომპანიას და ვითხოვთ კუთვნილ კომპენსაციას რაც შეეხება დროს ამ საკითხის ასე ვთქვათ დროში გადაწყვეტას ეს კანონმდებლობით უშუალოდ კონკრეტული დრო არ არის გაწერილი რა ვადა ჭირდება დაახლოებით ამის ამ საკითხის ამ დავის მოგვარებას ეს სხვადასხვა ავიაკომპანიის შემთხვევაში სხვადასხვა ვადა შეიძლება იყოს საშუალოდ 2-3 თვე მაინც ჭირდება ამ პროცესს. რაც შეეხება იმას თუ რატომ უნდა მოგმართოს ჩვენ, მაგალითად ყველა მგზავრს იდეაში შეუძლიათ გააკეთოს დამოუკიდებლად. ყველა ავიაკომპანიას საკუთარ ვებგვერდზე აქვს პლატფორმა, რომელიც ამის საშუალებას იძლევა, მაგრამ ყველამ შეიძლება დასვას კითხვა, რატომ უნდა მიმართო მაგალითად Skylawyer-ის მაგარ კომპანიას და რატომ უნდა გადავიხადო ამაში ფული. ამას რამდენიმე ფაქტორი გარემოება განაპირობებს. პირველი ის რომ ისევ დროსთან მივდივართ, ხო, ანუ გზავრის შემთხვევაში ამას ჭირდება ბევრი დრო, ბევრი სტრესი, ნერვიულობა და არასაკმარისი ცოდნა. ანუ არასაკმარისი ცოდნის გამო შესაძლებელია პირველივე ბარიერთან შეჯახების შემთხვევაში მგზავრმა შუაგზაში მიატოვოს ეს და დაივიწყოს, აღარ მოიკითხოს არასდროს. ჩვენთან მომართვის შემთხვევაში მგზავრი ზოგავს დროს, თლიანად ასე ვთქვათ აუთსორსზე გააქვს ეს მომსახურება, მას აქვს ნაკლები სტრესი, დროს არ ხარჯავს და ჩვენ გვაქვს სათანადო ცოდნა, სათანადო ინფორმაცია, მომზადებულობა და ბოლომდე ჩავყვებით საქმეს, არც ერთი ბარიერი ვერ შეგვაჩერებს, თუ კი დარწმუნებული ვართ, რომ ავიაკომპანიის ბრალით მოხდა დაგვიანება, ბოლომდე ჩავყვებით, საჭიროების შემთხვევაში შეგვიძლია, რომ ჩვენი ქსელის და ჩვენი პარტნიორი იურისტების მეშვეობით ევროკავშირის წევრ ქვეყნებში მივმართოთ, მაგალითად გერმანიის ან ესპანეთის ან იტალიის ავიაციის მარეგულირებელ სააგენტოებს, საჭიროების შემთხვევაში, თუ კი თვლით, რომ ავიაკომპანია არაკეთილსინდისიერად არიდებს თავს პასუხისმგებლობას, შეგვიძლია, რომ მათ შორის ევროკავშირის წევრ ქვეყნებში წავიდეთ სასამართლოებში და იქ გავაგრძელოთ დავა. ესეც ჩვენი მნიშვნელოვანი უპირატესობა არის, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ და რაც შეეხება წარსულ ფრენებზე რა დროის განმავლობაში შეუძლია მოითხოვოს კომპენსაცია ერთიანი ვადა არ არსებობს, ეს მნიშვნელოვანი არის აღინიშნოს, ანუ აქ ეს უფლებები დადგენილი არის ევროკავშირის რეგულაციით, რომელიც ევროკავშირის წევრ ქვეყნებზე ვრცელდება და გარდა ამისა ევროკავშირის წევრი ქვეყნის შიდა კანონმდებლობები ცალკე ადგენს კონკრეტულ ვადებს, რა ვადაში შეუძლია მგზავრს მოითხოვოს კომპენსაცია წარსულ ფრენებზე და ყველა 27 ქვეყნის მიხედვით ეს განსხვავებული ვადებია, ხო? მე ხელობს როგორც წესი მინიმუმ 2 წლიდან, ზოგ შემთხვევაში არის 3-5 წელი და ერთ შემთხვევაში ეს არის 10 წელიც კი.
ასე რომ ქვეყნების მიხედვით ეს განსხვავებულია და მომართვის შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულ ვადას ვეთქვით. ბაზარზე ძალიან არც ისე ბევრი, მაგრამ არის თქვენი კონკურენტი კომპანიები, ხო? იგივე სერვისის შეთავაზებით. რითი არის განსაკუთრებული და გამორჩეული თქვენი შემთხვევაში? რატომ და აირჩიეს ვიღაცებს ქაილოიერი? კი ბატონო, ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამი მთავარი ფაქტორი არის, რომელიც გამოგვარჩევს სხვებისგან. პირველი ეს არის ქსელი, ანუ ჩვენ იურისტების ქსელი ევროკავშირის წევრი ქვეყნების მასშტაბით. ანუ ჩვენ არ ვართ უბრალოდ კომპანია, რომელიც საქართველოსთან ოპერირებს და ელექტრონულად ურთიერთობას აწარმოებს ავიაკომპანიასთან. ხო, საჭიროების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია, რომ მაგალითად გავაგრძელოთ ავიაკომპანიის წინააღმდეგ ევროკავშირის წევრ ქვეყნის კონკრეტულ სასამართლოში. ეს რატომ არის ახლა მნიშვნელოვანი? ეს მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ჩვენ მარტივი პასუხით ავიაკომპანია თავიდან ვერ მოგვიცილებს. ანუ ყოველთვის შეგვიძლია ბოლომდე ჩავყვეთ, სანამდე საჭიროა, იქამდე ვიდაოთ და სანამ არ დავწუნდებით, რომ ეს ნამდვილად არ იყო ავიაკომპანიის ბრალი, მანამდე ვიდაოთ. ხო? ანუ მაგალითად ზოგადად ახლა კლასიკური შემთხვევები რაც ხდება, შეგვიძლია ორ კატეგორიად დავყოთ რა. ერთი ეს არის სტანდარტული кейსები, როდესაც ცხადი არის წინასწარ მაგალითად ავიაკომპანიის ბრალი იყო თუ არა დაგვიანება და არის აეროპორტში მოგზაურებს რაღაცა არის არასტანდარტული кейსები, ეგრეთ წოდებული ნაცრისფერი ზონა, როდესაც პირდაპირ ცხადად არ ჩანს იყო თუ არა ეს ავიაკომპანიის ბრალი დაგვიანება, ხო? როგორც წესი, ყველა სხვა კომპანია ცდილობს, რომ სტანდარტულ кейსები აიღოს და არასტანდარტული кейსები ასე ვთქვათ, არა იყოს, იმიტომ რომ არასტანდარტულ кейსებში ავიაკომპანიები ყოველთვის ცდილობენ პირველივე პასუხი ავიაკომპანიის იქნება, რომ მე ამას არ ავანაზღაურებ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი ბრალი, იმიტომ რომ არასტანდარტულ кейსებში ავიაკომპანიას ყოველთვის შეუძლია რომ რაღაცას მოეჭიდოს და რაღაც არგუმენტი გითხრას. აქ არის სწორედ ამ უპირატესობის მნიშვნელობა, აქ შემოდის ეს ჩვენი ქსელის მნიშვნელობა და საშუალებას გვაძლევს, რომ ეფექტურად დავიცვათ გზავრის უფლებები. ანუ თუ კი ავიაკომპანიამ რაღაც პასუხი გითხრა, რომელიც ერთი შეხედვით არ არის დამაკმაყოფილებელი და არ მიუთითებს იმაზე, რომ ეს იყო ობიექტური გარემოებით გამოწვეული დაგვიანება, ჩვენ შეგვიძლია ბოლომდე გავყვეთ, წავიდეთ სასამართლოში, მივმართოთ, გადავამოწმოთ ავიაკომპანიის მიერ მოპოვებული ინფორმაცია და წავიდეთ სასამართლოში, მაგალითად იტალიაში ან ესპანეთში და იქვე დავოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი უპირატესობა არის, იმიტომ რომ თუ ამ ინდუსტრიაში ამის გაკეთება არ შეგიძლია, თლიანად ხარ დამოკიდებული ავიაკომპანიის კეთილსინდისიერებაზე. რა, ანუ თუ ავიაკომპანია, რომელიც თulis რომ მისი ბრალი იყო მართლად აქ თანხმდა პირველი ურთიერთობის დროს და აგინაზღაურა, კი ბატონო, თორე თუ ავიაკომპანია არ კეთილსინდისიერებას ცდილობს თავი არიდოს პასუხისმგებლობას, გიწევს რომ იდაო და ეს უნდა შეგეძლოს. მეორე უპირატესობა ეს არის ფასი, ანუ დაახლოებით ეს მერყეობს ჩვენი ფასი 20-დან 25%-მდე, რომელიც იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ვართ ქსელი და გვაქვს კვალიფიციური იურიდიული მომსახურება, არის ძალიან მისაღები ფასი და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთან ურთიერთობა არის ძალიანად ციფრული, ანუ ძალიან მარტივი და user friendly webგვერდი გვაქვს, რომლის მეშვეობითაც შეუძლია მგზავრს მოგვმართოს, ყველაფერი ხდება ელექტრონულად, არ არის გარეული საქმეში ფურცელი, მგზავრს არ ჭირდება რომ რაღაც ამობეჭდოს, მინდობილობა ხელი მოეწეროს და გვისკანოს და ძალიანად ყველა შეუძლია ელექტრონულად, ძალიან მარტივად, მათ შორის smartphone-ით დაახლოებით წუთნახევარში მოგვმართოს და გამოგიზავნოს ინფორმაცია, შემდეგ უკვე ჩვენ ამას დავამუშავებთ. ეს სამი ფაქტორი არის, რომელიც ჩვენი აზრით განგვასხვავებს ხებისგან. რა ხდება იმ შემთხვევაში, ან თუ აქვს კომპანიას თუნდაც რესურსი, რომ თქვა, ჩემი ფრენა არა საქართველოში, არამედ მაგალითად უცხოეთში, რომელიმე ქვეყანაში გადაიდო, ან დაგვიანდა ან ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში არის თუ არა რესურსი თუ ადგილზე რომელიმე ქვეყანაში თუ ყავთ წარმომადგენელი. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ დაახლოებით უკვე ამ ქსელის მშენებლობა დაფუძნების დღიდანვე დაიწყო კომპანიამ და უკვე დაახლოებით 10 ქვეყანაში, ანუ ევროკავშირის 10 წევრ ქვეყანაში ყავს მსგავსი ტიპის პარტნიორი იურისტები, რომელთანაც უკვე შეთანხმება არის გაფორმებული და ამ წლის გეგმა არის, რომ ჩვენ მთლიანად მოვიცვათ ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყანა და ყველა წევრ ქვეყანაში შეგვეძლოს საქმესადმი ბოლომდე მიყოლა და საჭიროების შემთხვევაში ყველა სამართლებრივი პროცედურების დაწყება და ბოლომდე მიყვანა. ეს არის ამ წლის გეგმა, ანუ ეხლა ამ პროცესში ვართ, რომ ეს ქსელი გავაფართოვოთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი უპირატესობა, ამის გარეშე რეალურად ეფექტური დაცვა შეუძლებელი არის მგზავრის უფლებების. დარწმუნებული მაყურებელსაც აინტერესებს, რაზე არის დამოკიდებული კონკრეტულად კომპენსაციის რაოდენობა და მაქსიმუმ მაგალითად ერთი ფრენა რა ამხელა კომპენსაციის რაოდენობა დამოკიდებული არის ფრენის მანძილზე გაფრენისა და ჩაფრენის აეროპორტებს შორის, ანუ სამი სტანდარტული კატეგორია არის დადგენილი, ეს არის 250 евро, 400 евро, 600 евро, აქედან ერთ-ერთი შეიძლება გეკუთვნოდეს იმის მიხედვით თუ რა მანძილი იყო გაფრენის და ჩაფრენის აეროპორტებს შორის, ანუ 1500 კილომეტრზე ნაკლები თუ იყო გეკუთვნის
ეკუთვნის 250 евро, 1500-დან 3500 კილომეტრამდე კატეგორიაში ეკუთვნის 400 евро და 3500-ზე მეტი თუ იყო მანძილი ეკუთვნის 600 евро. ეს არის მარტო კომპენსაცია, ცალკე არის ზიანის ანაზღაურება, თუ კი რაიმე მსგავსი ტიპის ზიანი მოგადგათ, მაგალითად ხშირად ხდება შემთხვევა, როდესაც ავიაკომპანიამ ფრენა გადაგიდოთ, თქვენ გიწევთ სხვა ბილეთის ყიდვა, იმისათვის, რათა დანიშნულების ადგილზე ჩაფრინდეთ და ასეთ შემთხვევაში თქვენ გარდა კომპენსაციისა უფლება გაქვთ, რომ მოითხოვოთ აგრეთვე ზიანი, რაც გამოიხატება თქვენს მიერ დამატებით გაწეულ ხარჯში, ხო, ბილეთის საფასური, აგრეთვე თუ კი სასტუმროს ხარჯის გაღება მოგიწიათ, კვების ხარჯის გაღება მოგიწიათ, ყველა ეს ჩეკი მტკიცებულება მგზავრმა უნდა შეინახოს, მოგმართოს ჩვენ და შემდეგ ჩვენ მათ შორის ზიანის ანაზღაურებასაც მოვითხოვთ. ანუ იმ შემთხვევაში რო დავაზუსტო, იმ შემთხვევაში თუ მე იქ ადგილზე ამინაზღაურდა, ანუ სასტუმრო ასე ვთქვათ, კიდევ ვაუჩერი მომცეს, ანუ ამაზე კი ამის მერე კიდევ შემიძლია კომპენსაციას მოვითხოვოთ. კი, რა თქმა უნდა, კი, ანუ ეს ავიაკომპანიას ევალება, რომ იმ შემთხვევაში თუ კი დაუგვიანა ფრენა, ან გადაუდო, უზრუნველყოს საკვებით და სასმელით მგზავრი, იმ შემთხვევაში თუ კი ღამის გათენება უწევს მგზავრს, უზრუნველყოს ტრანსპორტირებით და სასტუმროთი, აგრეთვე იმ შემთხვევაში თუ კი ერთი აეროპორტიდან შემდეგ მეორე აეროპორტში გადაუდო ფრენა და იქიდან ხდება გაფრენა, აქაც ტრანსპორტირება უზრუნველყოს, ყველა ხარჯი აუნაზღაუროს და პლუს გარდა ამისა კომპენსაცია გადაიხადოს. ანუ კიდევ ერთხელ ხაზი, კომპენსაცია ეს არის დროის ანაზღაურება, დაკარგული დროის კომპენსაცია, რა დრო რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი, ხო? ანუ მიუხედავად იმისა, რომ კვება, სასტუმრო და ტრანსპორტირება ავიაკომპანიამ აგინაზღაურათ, დრო რომლითაც თქვენ დაგაგვიანათ დანიშნულების ადგილზე ჩაფრენა, ეს არის მოუბრუნებადი რესურსი, ხო? მას დაკარგულ დროს ვერავინ ვერ აგინაზღაურებს და ამის ერთ-ერთი ეკვივალენტი შეიძლება იყოს ფულადი ანაზღაურება. ასე რომ ნებისმიერი სხვა ხარჯი ცალკე კომპენსაციას ექვემდებარება, ხოლო დრო, რომელიც კომპანიამ წაგართვათ, ასე ვთქვათ, ცალკე კომპენსაციას ექვემდებარება და ეს არ არის დამოკიდებული სხვა ზიანის ანაზღაურებაზე. სამომავლო გეგმებზეც მინდა გკითხოთ, მომავალში როგორ აპირებთ, როგორც ვიცი, დიდი გეგმები გაქვთ. კი ბატონო, ანუ დაფუძნების დღიდანვე ამ კომპანიის მიზანი იყო, რომ გახდეს საერთაშორისო, ანუ ჩვენი მიზანი არ არის, რომ მხოლოდ ქართულ ბაზარზე ხდებოდეს ოპერირება და აქ შევიდეთ კონკურენციაში. ჩვენ გვაქვს ამბიციური გეგმა, რომ ეს გახდეს გლობალური მოთამაშე და კონკურენციაში შევიდეთ გლობალურ კონკურენტებთან, რომლებიც მუშაობენ საერთაშორისო ბაზრებზე და ამისათვის უკვე კონკრეტული ნაბიჯებიც გვაქვს გადადგმული, მაგალითად უკვე გაზაფხულზე ჩვენ ჩაუშვებთ ცალკე პლატფორმას, ცალკე ვებგვერდს, რომელიც მოიმსახურება რუსულენოვან ბაზრებს, ძირითადად პოსტსაბჭოთა სივრცის რუსულენოვან ბაზრებს და რუსულენოვან მომხმარებლებს და ეს არის ამ წლის გეგმა, რომელსაც ჩვენ გეგმავთ, მოგვიანებით უკვე აუცილებლად ცალკე ჩაიშვება ინგლისურენოვანი მომხმარებლებისთვის ცალკე პლატფორმა და ანუ ყველა ბაზარზე, სადაც ეს კომპანია გავა, ჩვენ გვექნება ინდივიდუალური მიდგომა, ინდივიდუალური პლატფორმები, ცალკე ასე ვთქვათ სისტემა მომხმარებელთან ურთიერთობის, მომხმარებლის მოზიდვის და აუცილებლად ეს კომპანია გაფართოვდება. ამ წლის გეგმებში აგრეთვე შედის ჩვენი იურისტების ქსელის და პარტნიორების გაფართოვება ევროკავშირის მასშტაბით და რუსულენოვან ბაზარზე მუშაობის დაწყება. გარდა ამისა, მეორე ამბიციური გეგმა, რაც ჩვენ გვაქვს, ეს მდგომარეობს საქართველოში მსგავსი ტიპის პრაქტიკის განვითარება, ხო? ანუ მაგალითად, ჩვენ საქართველოში გვაქვს დაახლოებით იგივე ტიპის რეგულაცია, რომელიც არის ევროკავშირში, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება არის. ევროკავშირში გარდა იმისა, რომ არსებობს რეგულაცია, აგრეთვე არსებობს მნიშვნელოვანი პრეცედენტული სასამართლო გადაწყვეტილებები, რომელიც მიიღო ECJ-მ, ევროკავშირის მართლმსაჯულების სასამართლომ და ეს პრეცედენტები კიდევ უფრო მაღალ სტანდარტს ადგენენ მგზავრის უფლებების დაცვის, ხო? ანუ განმარტავენ არსებულ რეგულაციას და კიდევ უფრო მაღალ სტანდარტებს ადგენენ. საქართველოში რეგულაცია გვაქვს მსგავსი ტიპის, მაგრამ პრეცედენტები ქართულ სასამართლოში არ არის. ესეც ჩვენი ამბიციური გეგმა არის, რომ საქართველოში დავამკვიდროთ, სასამართლოში წავიღოთ საქმეები და სასამართლოში დავამკვიდროთ მსგავსი ტიპის პრეცედენტი, როგორც არის ევროკავშირში, რათა საქართველოც თავაზობდეს ქართული აეროპორტები და ქართული ავიაკომპანიებით მოსარგებლე მგზავრებს იგივე დაცვის სტანდარტებს, როგორც არის დადგენილი ევროკავშირში. ზარალდება უნდა უსურვოთ უკვე და დავასრულოთ ჩვენი საუბარი. მადლობა იმისთვის, რომ ასეთი ამოწრავი ინფორმაცია მოგვაწოდეთ. არჩილთ ცოდეს კომპანიას Kailoweris მართულ პარტნიორს მასპინძლობდით საქმიანი დილაში. ნანუკა ჯოხაძესთან ერთად მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება, თუმცა იქამდე გადავხედოთ ამინდის პროგნოზს, როგორი ამინდი იქნება საქართველოს მასშტაბით უქმეებზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დიალოგი ბიზნესთან. სწორედ ამ სახელწოდებით 25 თებერვალს თბილისის რეგიონული ბიზნეს ფორუმს უმასპინძლებს. ამ ფორუმის ორგანიზატორი საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატაა, რომელზეც მცირე საშუალო და მსხვილი საწარმოების კოოპერატივებისა და დარგობრივი ბიზნეს ასოციაციების 100-ზე მეტ წარმომადგენელს საჯარო კერძო დიალოგის ფორმატში საშუალება მიეცემათ, რომ შეკითხვები დაუსვან და მთავრობის ეკონომიკური გუნდისგან და სხვადასხვა საკითხებზე პასუხისმგებელი საჯარო უწყებების წარმომადგენლებისგან მოისმინონ პასუხები. რაც ემსახურება ეს შეხვედრა და როგორია მოლოდინები ამ საკითხზე სასაუბროთ სტუდიაში მარიამ ადამიანთან ერთად ჩვენი შემდეგი სტუმარი გვერდება. მარიამ დილამშვიდობის. ანა ვიდრე ნინო ჩიქოვანს საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტთან საუბარს განვაგრძობ ფორუმში მონაწილეობით დაინტერესებული ადამიანებისთვის ვიტყვი რომ ღია დიალოგის პლატფორმის გამოყენებით ასევე აუდიტორიას საშუალება ექნება ისაუბრონ რეგიონებში ბიზნესთან მიმართებაში არსებულ გამოწვევებზე. ფორუმს დაესწრება პრემიერ-მინისტრი, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი, ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრები, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრებთან ერთად. რა საკითხების განხილვა არის დაგეგმილი და რა აქტივობებია ჩანიშნული დეტალებს უკვე ნინო ჩიქოვანი გვეტყვის. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. დავიწყოთ მთავარი თემატიკით. რა თემატიკის განხილვა არის დღის წესრიგში ჩანიშნული და რა საკითხებს განიხილავენ? დილამშვიდობის, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. როგორც აღნიშნეთ 25 თებერვალს იმართება ღია დიალოგი ბიზნესთან, ეს არის რეგიონული ფორუმი, რეგიონული მცირე და საშუალო მეწარმეების ხელშეწყობა და ბიზნესის ხელშეწყობა ზოგადად საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, ასევე ჩვენი ძირითადი მიმართულება საჯარო კერძო დიალოგის პლატფორმის შექმნა, რომელსაც ეს ღონისძიებაც მოიაზრებს და ესეთი ტიპის შეხვედრები პერმანენტულად ხორციელდება ჩვენს მიერ ერთი მხრივ მთავრობის წარმომადგენლები, ხოლო მეორე მხრივ კერძო სექტორის წარმომადგენლები ერთად მსჯელობენ იმ საკითხებზე, რომელიც აქტუალურია კერძო სექტორისთვის, განსაკუთრებით ამ შეხვედრის შემთხვევაში ყველა ის საკითხი განიხილება, ყველა ის პროგრამა, ყველა ის ინიციატივა, რომელიც მთავრობას გააჩნია რეგიონულ ბიზნესთან მიმართებაში და მცირე და საშუალო ბიზნესთან მიმართებაში, ხოლო რეგიონებიდან წარმომადგენლებს თქვენ როგორც აღნიშნეთ 150-მდე წარმომადგენელი იქნება ჩამოსული ყველა რეგიონიდან, ყველა იქნება მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენელი, მათ ექნებათ საშუალება ღია კითხვა-პასუხის რეჟიმში მათთვის აქტუალურ საკითხებზე მიიღონ პირდაპირ პასუხები პირველი პირებისგან და ასევე მეორე ნაწილში იგეგმება იმ საჯარო უწყებების პრეზენტაციები ასევე კითხვა-პასუხის რეჟიმში, რომელთა მიმართაც რეგიონულმა მეწარმეებმა გამოთქვეს დაინტერესება და ვის მიმართაც მათ აქვთ გარკვეული საკითხები, რომ უკეთესად გაიგონან რაღაც კითხვები დასვან. ეს პროგრამა შედგა იმის საფუძველზე, რომ ჩვენ პერმანენტულად ვახდენთ ანუ რეგიონებში გასვლით შეხვედრებს, ხვდებით როგორც სექტორულად, ასევე რეგიონების მიხედვით და სწორედ მათი ინტერესიდან გამომდინარე დაიგეგმა ესეთი ტიპის ღონისძიება და მონაწილეები. 150-მდე მონაწილე როცა არის, რამდენად მოქნილი არის ეს შეხვედრა და რამდენად შეიძლება შედეგიანი იყოს, იმიტომ რომ გასაგებია მცირე და საშუალო ბიზნეს მთავრობასთან უშუალო კომუნიკაცია უბრალოდ ვერ ექნება, იმიტომ რომ მთავრობის რესურსი რაც არ უნდა ყველა ცალ-ცალკე შეხვედრა დაგეგმოს ყოველდღიურ რეჟიმში უბრალოდ ვერ გაწდება, მაგრამ რამდენად შეიძლება ასეთი დიდი ფორმატი იყოს მოსახერხებელი და მოქნილი კონკრეტული შედეგისათვის. დიახ, თქვენ მართალი ხართ, რომ მცირე და საშუალო ბიზნესს უფრო ნაკლები წვდომა აქვს და ამიტომ ჩვენ როგორც ბიზნეს გაერთიანება და როგორც საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა სწორედ ამ როლს ვასრულებთ, რომ მათ ეს წვდომა გაუადვილოთ. რაც შეეხება იმას, რომ 150 ასე ვთქვათ რაოდენობა არის ის, ჩვენ მოწვეული ყავს არა მხოლოდ გამომსვლელები, არამედ სამინისტროების წარმომადგენლები. ფორმატი არის ძალიან, ასე ვთქვათ, უშუალო კონტაქტის საშუალებას იძლევა, იმიტომ რომ სამინისტროების და სიპების წარმომადგენლები ერთად სხედან, ასე ვთქვათ, ფორმატში იმ მეწარმეებთან ერთად, რომლებიც იღებენ მონაწილეობას და თუ არ იქნა იმდენი საშუალება დროის კუთხით, რომ ყველამ საჯაროდ დასვას კითხვა, იქვე შეუძლიათ, რომ ინდივიდუალურად იგივე შეხვედრის პროცესში დაუსვან კითხვა თავისთვის საინტერესო წარმომადგენლებს
პანელს და თემაზე ასეთი პრაქტიკა ჩვენ მქონდა 2016 წელს ჩავატარეთ პირველი რეგიონული ბიზნეს ფორუმი და საკმაოდ ეფექტური იყო. ნაწილმა დასვა კითხვა საჯაროდ და ვთქვათ სპიკერებთან, ხოლო ნაწილი ჩვეულებრივად ეკონტაქტებოდა რამდენად ქმედით ნაბიჯები გადაიდგა, როდესაც მაგალითად 2016 წელს დასრულდა ფორუმი და წელს რას უნდა ველოდოთ, ანუ როგორია მოლოდინები ღია დიალოგის დასრულების შემდეგ? ქმედით ნაბიჯებს რაც შეეხება, ანუ ინდივიდუალური ძირითადად ხდება თქვათ რეგიონის პრობლემატიკის წარმოჩენა, ან ზოგადად დარგის პრობლემატიკის წარმოჩენა, რაზეც შემდგომში უკვე გრძელდება მუშაობა და ჩვენ არა მხოლოდ თქვათ ამ დიდი რეგიონული ღია დიალოგის ფარგლებში, არამედ როგორც გითხარით, პერმანენტულად ხორციელდება ესეთი შეხვედრები და მას მოყვება გაგრძელება იგივე სამუშაო შეხვედრები ხდება ეტიკეტირების თემაზე, იქნება კონსოლიდირებული შესყიდვების თემაზე, თუ აი დარგობრივად და უკვე საკითხების მიხედვით, რომ ამას მოყვეს შედეგობრივად ჩვენ მივიღოთ უკვე ორივე მხარისთვის მისაღები, ორივე მხართვის საინტერესო და მეორე მხრივ პრობლემის დაფიქსირების. იქიდან გამომდინარე, თქვენ გქონდათ შეხვედრები რეგიონებში და გარკვეულწილად ფლობთ ინფორმაციას, აი რომელ ბიზნესს როგორი პრობლემა შეიძლება ჰქონდეს, რას ელოდებით 25-ში დაახლოებით რა თემატიკაზე ელოდებით პრობლემების დასმას საკითხების გარშემო და მინისტრების ჩამოთვლილი ეკონომიკური გუნდიდან თითქმის სრული სპექტრია წარმოდგენილი, მაგრამ მაინც რის მიხედვით შეირჩა სწორედ პროფილურად, ანუ რა თემატიკა იქნება უფრო აქტუალური იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რომელიც თქვენ გაქვთ უკვე გამართული შეხვედრებიდან გამომდინარე. წინა კვირას გაიმართა ქუთაისის ჩვენ განახლებულ რეგიონულ ოფისში ასევე შეხვედრა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის შეხვდა 200-მდე მეწარმე იყო დასავლეთ საქართველოს ბიზნეს ფორუმი შედგა ჩვენი ორგანიზებით, სადაც იგივე ფორმატი იყო დაახლოებით, თუმცა ნუ ასეთი მასშტაბური არ იყო. სამწუხაროდ პრობლემები იგივე რჩება, ასე ვთქვათ, ეს არის ფინანსებთან წტომა, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის არის კვალიფიციური კადრები, რომელიც მეორე ადგილზეა პრობლემატიკის თვალსაზრისით, ანუ კადრები მცირე და საშუალო ბიზნესისათვის მათ შორის ძალიან პრობლემატურია ეს თემა, კვალიფიციური კადრების მოძიება და ამ მიმართულებით ჩვენ თვითონ სავაჭრო სამრეწველო პალატა ძალიან აქტიურად მუშაობთ, იმიტომ რომ პროფესიული განათლების მიმართულებით, რომლის რეფორმაც ახლა ხორციელდება ქვეყანაში, აი ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ კოორდინაცია იმ კუთხით, რომ თუ რა კადრები ჭირდება ბიზნეს, მათ შორის მცირე და საშუალოსაც, რა კადრები ჭირდება, რა კვალიფიკაციის, რა რაოდენობის, სწორედ ამის ინფორმაციის მოგროვება და მიტანა საგანმანათლებლო სისტემამდე, რომ ჩართული იყოს ბიზნესი თავიდან ბოლომდე კვალიფიკაციის შემუშავებაში, იმ სასწავლო მოდულების შემუშავებაში, რომლის მიხედვითაც უნდა ისწავლებოდეს, რომ შემდეგ პრაქტიკული სწავლების კომპონენტში და სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების კომპონენტშიც, რომ შემდეგ მოხდეს ამ კადრების დასაქმება, ანუ თავდაპირველად კარგად გადამზადება სწავლა და მერე დასაქმება, ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქ სავაჭრო სამრეწველო პალატას მსგავსად გერმანულენოვანი ქვეყნებისა, სადაც პროფესიული განათლება არის ეკონომიკის ერთ-ერთი ძირითადი მამოძრავებელი და არის განვითარებული ძალიან მაღალ დონეზე და მან სწორედ კურირებს ესეთ ქვეყნებში საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატები ახდენენ ამის კოორდინაციას, რომ მოთხოვნა და მიწოდება ერთმანეთთან არ იყოს აცდენილი და რა თქმა უნდა ეს ხელს უწყობს დასაქმებას, ამ მიმართულებით მუშაობთ სწორედ ჩვენ, რომ ერთი მხრივ მოვაგროვოთ ეს ინფორმაცია ყველა შეხვედრაზე, რომელიც ჩვენს მიერ ხორციელდება, შემუშავებულია სპეციალური კითხვარები და ავსებენ მეწარმეები, სხვადასხვა მონაწილეები გვყავთ, იცით, ძალიან ბევრი მონაწილე გვყავს ყველა შეხვედრაზე, ეს ვიძახი ერთი მიმართულება, რომ თავიანთი მოთხოვნები შეავსონ პროფესიულ კადრებთან დაკავშირებით, ასევე სექტორულად ხვდებით მეწარმეებსა და კერძო სექტორს და ასევე საგანმანათლებლო სექტორს ორჯერ ჩატარდა საქართველოს მასშტაბით, ანუ ყველა რეგიონში ამ თემატიკაზე შეხვედრები. პირველი იყო, რომ შევხვდით კერძო სექტორს და მივაწოდეთ ინფორმაციას ზოგადად პროფესიული განათლება მათთვის რა არის, რა სარგებელი შეიძლება მოიტანოს, იმის მიხედვით, რომ შემდეგ გამოიკვეთა იმის საჭიროება, რომ მათ არ აქვთ დიდად ურთიერთობა კოლეჯებთან, რაც აუცილებელი კომპონენტია წარმატებულად განვითარების, სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების, მეორე ტურის ფარგლებში უკვე საგანმანათლებლო დაწესებულებები და კერძო სექტორი ერთად
მოვიწვიეთ და ერთად დავსვით და გარკვეული თანამშრომლობის მაგალითები უკვე გვაქვს, რომ ერთად ახორციელებენ ამ სასწავლო პროგრამებს. ასევე პალატასთან შექმნილია საკოორდინაციო საბჭო, რომელიც საპილოტო რეჟიმში არის სწორედ ის მოდელი, რაც გულისხმობს მაკოორდინირებელი უწყების მოდელს, თქვათ, არიან საჯარო ის სამინისტროები, რომლებიც განსაზღვრავენ პოლიტიკას პროფესიული განათლების მიმართულებით და არის კერძო სექტორის წარმომადგენლები. ასევე გეგმავთ რკინიგზის კოლეჯთან ერთად, რომელიც თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე არის უნიკალური, გეგმავთ საპილოტო რეჟიმში განხორციელებას ჩვენ გერმანელ პარტნიორებთან ერთად ამ პროფესიული განათლების კუთხით გვეხმარება მიუნხენისა და ზემო ბავარიის სავაჭრო სამრეწველო პალატა და მისი აკადემია, რომელიც ერთ-ერთი უდიდესი პალატაა მსოფლიოში და აკადემიაც ასევე ძალიან მასშტაბური აქვს. რკინიგზის კოლეჯთან ერთად გეგმავთ საპილოტოდ იმ ტიპის გამოცდის ჩატარება, სადაც ჩართული იქნება როგორც დარგი სპეციალისტები, კერძო სექტორის წარმომადგენლებიც და თანამშრომლობთ ასევე იქნებიან მოწვეული ექსპერტები Deutsche Bahn-დან, ანუ გერმანიის რკინიგზიდან და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითი იმ მოდელის განხორციელების, როგორც ზოგადად სხვა სფეროებში და სხვა მიმართულების შემდეგ. თქვენ ახსენეთ ქუთაისში მსგავსი ფორმატის ფორუმის ჩატარება. სხვა რეგიონებშიც თუ იგეგმება გარდა თბილისისა? იგეგმება ფორუმების ჩატარება, ასევე ჩვენ გეგმავთ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს რეგიონებში მცირე და საშუალო მეწარმეებმა იცოდნენ ერთმანეთის შესახებ. გვინდა ჩატარება არა მხოლოდ რეგიონული ფორუმების, ასევე რეგიონული გამოფენების და მოიძიე პარტნიორი საქართველოში, იმიტომ რომ ხშირად წავაწყდით შეხვედრების დროს აი სწორედ ამ საკითხს, რომ შეიძლება ერთი და იგივე რეგიონშიც ინფორმაცია ერთმანეთის შესახებ არ ქონდეს კომპანიებს და ჩვენი შეხვედრების დროს მოხდა მაგალითად დაკავშირება ერთი აწარმოებს რაღაცას, მეორეს აქ მომსახურება, ერთმანეთი ჭირდებათ, ეძებენ და ჩემთვისაც გასაკვირი იყო, რომ ხშირად შეიძლება არ იყოს ინფორმაცია და კომუნიკაცია და მით უმეტეს, როდესაც რეგიონსა და რეგიონს შორის ხდება და ამ კუთხით ვფიქრობთ, რომ ამ წელიწადში დაიგეგმება როგორც დასავლეთ საქართველოში, ისე აღმოსავლეთ საქართველოში ეს რეგიონ შორისი გამოფენები და ფორუმები. დარწმუნებული ძალიან საინტერესო თემატიკა იქნება, როცა უშუალოდ გვექნება შესაძლებლობა მათ შორის ამ ფორუმის პარაგრაფში ჩვენ როგორც მედიას იმ პრობლემების აღრიცხვის ერთგვარად და მოსმენის, რომელთა დაკავშირებითაც უშუალოდ კერძო სექტორის წარმომადგენლები საუბრობენ და რა თქმა უნდა საინტერესო არის ფორუმის შედეგებსაც აუცილებლად მოვიკითხავთ. ფორუმის შედეგებსაც აუცილებლად მოვიკითხავთ და მთავრობის პასუხები, რომლებიც ამ ფორუმზე იქნებიან წარმოადგენლები და შემდგომი რეაგირება მათი მხრიდან. წარმატებას გისურვებთ ამ ფორუმზეც და არა მხოლოდ. ნინო ჩიქოვან, საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი სტუმარი გელოდება და ძალიან საინტერესო თემა. საქმიანდილის ეთერში ბექა ბაციკაძე შემოგვიერთდა და ჩვენ შემდეგ სტუმართან ვისაუბრებთ იმ სიახლეებზე, რომელიც მერიისგან თბილისის საკრებულოს რამდენიმე დღეში საბოლოოდ ჩასწორებული უნდა გაეგზავნოს და მარტის შუა რიცხვებში შესაბამისად დამტკიცდეს. საუბარია თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე და კაორ კოეფიციენტთან დაკავშირებულ ცვლილებაზე. მშვიდობის, რამდენიმე წლიანი განხილვის შემდეგ დედაქალაქის გენერალური გეგმის საბოლოო ვარიანტი თბილისის მერის მოადგილის თქმით ბოლოს დაახლოებით 3 კვირაში დამტკიცდება. ამასთან ცვლილებები უნდა შევიდეს GRG-ს ნაწილში, რომელშიც მთავარი ცვლილება არის ის, რომ აიგრძელება კაორი კოეფიციენტის გადაჭარბება და დასრულდება თუ არა. ქალაქისთვის შეუსაბამო მშენებლობების ყბადაღებული თემა ამ გადაწყვეტით და რა საბოლოო კორექტივები შევიდა გენერალურ გეგმაში. ამაზე ვისაუბრებთ საქმიანი დილის შემდეგ სტუმართან, მამუკა სალუქაძე, სიტ ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი გვერდება ეთერში. დილამშვიდობის ბატონო მამუკა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში მაინტერესებს იმას შემდეგ, რაც ბოლო ეტაპზე განიხილა გენერალური გეგმა თბილისის მერიამ, თუ ფლობთ ინფორმაციას, კიდევ რა დეტალების ჩასწორება მოხდა და უნდა ველოდოთ თუ არა სიურპრიზებს უკვე იმ ვარიანტში, რომელიც საკრებულომ საბოლოოდ უნდა განიხილოს და დაამტკიცოს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ
იცით თქვენ რომ ცოტა გაგრძელდა მართლა მუშაობა ამ დოკუმენტთან დაკავშირებით, ცოტაც თუ ვიტყვით ამ სიტყვას რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაფერი დაკავშირებული იყო იმ რეგულაციებთან, რომელიც შემოდის ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს რეალობაში, მშენებლობებთან დაკავშირებით, განაშენიანებასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი რეგულაციის შესახებ თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, ჩვენ ადრეც ჰქონდა გაცხადებული, ეს პირველი ჩვენი რეკომენდაცია იყო კაორი კოეფიციენტების გაყიდვის შეზღუდვასთან დაკავშირებით და ეხლა კიდევ ერთხელ გაჟღერდა ეს თემა, მაგრამ გახსოვთ თქვენ რომ მაშინ არასრულ ყოფილად იყო ეს ყველაფერი საკრებულოს მიერ დამტკიცებული, ანუ არ იყო სრული პაკეტი, დღეს უკვე გაჟღერებულია თემა, როცა ლაპარაკი არის სრულად ყველა იმ ხრელის ამოფოლოაზე, ალბათ რომელიც ჯერ კიდევ იყო დარჩენილი კაორი კოეფიციენტის მატებასთან დაკავშირებით, ანუ ყიდვის შესაძლებლობებთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ ეს ძალიან კარგი ნაბიჯი არის, რა თქმა უნდა ჩვენ ამას თავიდანვე მივესალმებოდით, ჩვენი რეკომენდაცია იყო და ვფიქრობ რომ ეს რეგულაცია შეუწყობს იმას რომ ქაოტურობისგან მართლა თავი ავირიდოთ. კაორი კოეფიციენტი ყველასთვის ძალიან მარტივად გამოყენებული სიტყვა, მაგრამ მინდა რომ პირველ რიგში განმარტოთ, რას მოიცავს კაორი კოეფიციენტი და დაახლოებით რა ტერიტორიას ეხება ეს, რის მიხედვით შეიძლება დაადგინოს საკრებულომა მერიამ ის ზონები, სადაც კაორი კოეფიციენტთან დაკავშირებით ვაჭრობას მომავალში აღარ უნდა ველოდოთ. ეს პრაქტიკულად ყველა მშენებლობას შეეხება, რომელიც გარკვეულ ზონებში მიმდინარეობდა. იცით თქვენ რომ ზონებს, ფუნქციურ ზონებს აქვს თავიანთი პარამეტრები, საცხოვრებელ ზონა 1, საცხოვრებელ ზონა 2, საცხოვრებელ ზონა. აი ნორმის ზემოთ ხდებოდა შემდეგ უკვე ყიდვა მოცულობისა პრაქტიკულად, რომელიც ძირითადად სართულიანობის მომატებაში გამოიხატებოდა. და ჩვენ ამის მომსწრე ძალიან ბევრ შემთხვევაში ვართ, როდესაც რაღაც ერთნაირ განაშენიანებაში ხდება ორჯერ ან სამჯერ უფრო მაღალი შენობები, ეს სწორედ იმას ნიშნავს, რომ იქ ან ნაკიდი არის კაორი კოეფიციენტი, ანუ გადამეტებული არის ის ნორმატიული მაჩვენებელი, რომელიც თავის დროზე სწორედ კანონმდებლობით იყო განსაზღვრული. აი ამის პრაქტიკა იყო თბილისში და ეხლა რა შედეგებიც მოგვიტანა ძალიან კარგად მოგეხსენებათ. იცით თქვენ რომ ეს იყო არასწორი განაშენიანების მთავარი ასე ვთქვათ პრობლემა არის იყო კაორი კოეფიციენტი და ეს დაარეგულირებს ამ სიტუაციას. თუ არის სხვა დეტალებიც, რომელზეც ვთქვათ გენერალურობას არის საუბარი და ნებართვებს დაეშველება, რაც უკვე გაცემულია, ნაკიდია უკვე ვთქვათ ის კაორი კოეფიციენტი და გადახდილია გარკვეული თანხა. ეს ერთ-ერთი იყო, რა თქმა უნდა, ეხლა ისეთ ადგილებში, სადაც არ შეიძლებოდა განაშენიანება და იქ იყიდებოდა მიწის ნაკვეთები და შენდებოდა, რა თქმა უნდა, ეს ცალკე თემა არის და ამაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. ეხლა რაც შეეხება ძველ გაცემულ ნებართვებს, ეს უკვე იურიდიული საკითხები არის, ამაზე მერიაც იცით თქვენ, მერიის პასუხიც რომ საკმაოდ რთული იქნება უკან მოტრიალება და თქვა გარკვეული კორექტივების შეტანა ამასთან დაკავშირებით ან აკრძალვა, თუმცა მე მაინც მგონია, რომ გარკვეული მექანიზმები მერიამ უნდა გამონახოს ამ შემთხვევაში თუნდაც მოლაპარაკების გზით ან დარწმუნების გზით ან შეთანხმების გზით რომ იქ სადაც მართლაც ეს გადაჭარბება ძალიან თვალსაჩინოა და ძალიან აშკარაა არ მოხდეს მსგავსი რამ. დიახ, კიდევ ერთი საკითხი. პარლამენტი მუშაობს კანონპროექტზე, რომელიც მწვანე, ეგრეთ წოდებული მწვანე ხაზების შემოღებას გულისხმობს სკვერებში და პარკებში. აღარ შეიძლება მშენებლობა იქ მწვანე ხაზებში მოექცევა ეს ტერიტორიები და იქ კაპიტალური მშენებლობები აიკრძალება. რამდენად მიღებული პრაქტიკაა რა, ეს რას ნიშნავს ზოგადად, რომ განგვიმარტოთ რა ფორმით შეიძლება მიიღოს კანონპროექტი. ალბათ 10 წელში ვერ იქნება, ბოდიშბექა უნდა დავამატო, 10 წელში ვერ იქნება გენერალურ გეგმასთან ეს სიახლე, მაგრამ უნდა ველოდოთ თუ არა რომ რაიმე ფორმით გადაკვეთა მოხდეს გენერალური გეგმით გათვალისწინებული პროექტებისა ამ კანონთან შესაბამისობაში. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ის რომ კანონმდებლობა არ არსებობდა და აუცილებლად მისაღები იყო ურბანული გამწვანების კუთხით, ამაზე პირადად მე ვსაუბრობ დაახლოებით 10 წლების განმავლობაშია უკვე, ეს ნამდვილად ესე იყო და ნამდვილად ჭირდება ამ საკითხის გამოსწორება. საუბარი ხშირად ყოფილა, რაღაცა ორგანიზებაც ყოფილა, რაღაცა ჯგუფებისა, მაგრამ წინ სამწუხაროდ საკითხი ვერ წავიდა. ძალიან კარგია თუ ამას ძალიან სერიოზულად მოკიდებენ ხელს და ურბანული გამწვანებისთვის კანონმდებლობა შეიქმნება, ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია, მაგრამ არის უამრავი საკითხი, რომელიც მხოლოდ კოორდინატებით არ შემოიფარგლება, რა თქმა უნდა, კოორდინატებით განსაზღვრის ამა თუ იმ გამწვანებული ტერიტორიისა. მათი კატეგორიები, სტატუსები, რეჟიმები, სად რისი მშენებლობა შეიძლება, რაღაც გარკვეულ ტერიტორიებზე მართლა არაფრის მშენებლობა არ შეიძლება. ეხლა დიდ საპარკო ზონებში რაღაცის მშენებლობა როგორ არ შეიძლება, უნდა შეიძლებოდეს კიდევაც და ასეც არის შესაძლებელი, რომ
თქვა იგივე კვების ობიექტი იქნება თუ რაღაცა რაც ადამიანს ხელს შეუწყობს რომ 24 საათის განმავლობაში თუ უნდა იმ საპარკო ზონაში დასვენება, მას უნდა კონდეს ამის საშუალება რომ ქალაქის მეორე ბოლოში არ წავიდეს თქვა კვების ობიექტისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ძალიან ესეთი სკრუპულოზული საკითხები არის, რომელსაც ჭირდება შესწავლა, თუმცა მესმის რომ ჩვენ ისეთ პერიოდში ვიმყოფებით და არაერთხელ ყოფილა მსგავსი პერიოდი, როცა რაღაც რადიკალური გადაწყვეტილებებით შემოვდივართ ხოლმე, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ ის ჯგუფი, რომელიც იმუშავებს ამ თემაზე, დახვეწავს და რაღაცნაირად მოარგებს იმ რეალობას, რომელიც არსებობს გამწვანებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით და კიდევ ერთი, აუცილებლად ყველა ქალაქში ჩასატარებელია სასწრაფოდ გამწვანების ინვენტარიზაცია, გამწვანებული ტერიტორიების ინვენტარიზაცია. ამის გარეშე არავითარი კანონ პროექტი არ იმოქმედებს, არავითარი კანონი არ იქნება რეალურად რაღაცა ძალის მქონე ინვენტარიზაცია, რომ ჩვენ ვიცოდეთ რა გაგვაჩნია, რის დაცვას ვაპირებთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ განისაზღვროთ მათი სტატუსი, კატეგორიები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ინვენტარიზაცია თბილისშიც არ არის, ხო ჩატარებული, როგორც ვიცით? არ არის ჩატარებული 90-იანი წლების მერე არსად არ ჩატარებული. ანუ 99 წელი იყო, როცა ბოლო ინვენტარიზაცია ჩატარდა ქალაქში და იმის მერე წარმოიდგინეთ ახლა ენერგეტიკული კრიზისი, სამშენებლო ბუმი, მილიონი რამ იყო, რამაც გადაიარა ჩვენ თავზე და არ ვიცით რის მფლობელები ვართ. პრაქტიკულად რას გამკარგავ და აქედან გამომდინარე ახლა იმ განვითარებაზე ლაპარაკი ძალიან რთულია. ბატონო მამუკა, მოდით ცოტა წინ გადავინაცვლოთ, როდესაც გვესმის თბილისის მერისგან, რომ მარტის შუა რიცხვებში უკვე უნდა ველოდოთ საკრებულოსგან კავალ კოეფიციენტთან დაკავშირებული შეზღუდვების და გენერალური გეგმის დამტკიცებას, რა რეალობის წინაშე აღმოჩნდებით მარტის ბოლოსთვის, რა თქვათ ახალი ეტაპი დგება თბილისში. კიდევ ერთხელ მინდა რომ ჩვენს მაყურებელს უთხრათ, რა შეზღუდვებს ან ნებართვებს ან გადანაწილებას სთავაზობს ის გეგმა, რომლითაც უკვე უნდა ვიხემძღვანელოთ შეიძლება ითქვას მარტის ბოლოდან. ძალიან დიდი თემა არის ახლა სალაპარაკოთ ნამდვილად და ჩვენ ალბათ ვერ მოვასწრებთ ძალიან მოკლე ხანში ამის ჩამოყალიბებას აი ამ ფორმატში. შემოდის ის რომ პრაქტიკულად ქალაქმა სისტემური ცხოვრება უნდა დაიწყოს, მე განაშენიანების კუთხით ვამბობ, ქალაქის განაშენიანების კუთხით ჩვენ გვეწოდინება საითკენ ვითარდებით, როგორ ვითარდებით, ამაზე თქვენ სტუდიაშიც არაერთხელ გვაქვს ჩვენ ნასაუბრები და მე მგონი მაყურებელი კარგად იცნობს იგივე კონცეფციას, როგორ უნდა განვითარდეს ქალაქი რა მიმართულებებით და იქნება ის რეგულაციები საკმაოდ მკაცრი შეიძლება და საკმაოდ რადიკალური რიგ შემთხვევებში, რომლებიც სრულიად აუცილებელია იმისთვის, რომ გამართლდეს ის ალბათ დევიზი, რომელიც ჩვენ თავის დროზე გვქონდა, ხო სლოგანი, როცა ვამბობდით სტაბილურობიდან მდგრადობამდე. სტაბილურობა სწორედ აი ამით მიიღწევა, როდესაც ჩვენ გარკვეულწილად ამ მდგომარეობას რაღაცნაირად სტაბილიზაციას გავუკეთებთ, რომ აი ქაოტურ მდგომარეობას, რომელშიც დღეს ვიმყოფებით და შემდეგ უკვე განვითარდება ის ღონისძიებები, რომლებზეც უკვე დაანონსებაც ხდება, რომლებიც უკვე იცით თქვენ რომ მერის მხრიდან პრეზენტაციაც გაკეთდა უამრავი ღონისძიებისა, რომელიც აგრეთვე გენგეგმაში წიდო და ქალაქი ნელ-ნელა დაიწყებს ახალ ცხოვრებას და დაემსგავსება მართლა ნორმალურ ქალაქს, თორე ის რაშიც ახლა ვიმყოფებით, რა თქმა უნდა ნორმალურთან ახლოს არ არის. თუმცა არსებობს კონკრეტული თემები და კონკრეტული ბიზნეს ინტერესები, რომელიც უკავშირდება ამა თუ იმ ტერიტორიას, რამდენიმე მათგანთან დაკავშირებით ასევე გქონია ამ სტუდიაში საუბარი გერგესთან მიმართებით, რამდენად შეიძლება ველოდოთ ამ დამტკიცების პროცესში რაღაც ცვლილებებს და ამა თუ იმ ტერიტორიაზე მათი თქვათ გამოყენების შესაძლებლობის ცვლილებასთან დაკავშირებით საუბრობ იგივე უკვე კერძო სექტორის მხრიდან ნაყიდ ტერიტორიაზე, რომელიც ზოგ შემთხვევაში დღეს გამოცხადებული არის როგორც რეკრეაციული ზონა, თუმცა რა თქმა უნდა კერძო კომპანიის ინტერესი სხვა მიმართულებით იყო თავის დროზე მიმართული და რაღაცა ცვლილებებმა განაპირობა ის, რომ რეალურად ვერ მოხდა ბოლომდე მიყვანა. თუმცა შეთანხმება ერთის მხრივ სახელმწიფოსა და კომპანიას შორის არსებობდა. აი ამ ნაწილში რას ელოდებით თქვენ? გქონდათ ხშირად კომუნიკაცია ამ თემებზე, მათ შორის თბილისის მერის წარმომადგენლებთან და ელოდებით თუ არა რომ ამ დამტკიცების შემდეგ რიგი საკითხები შეიძლება გადაწყვეტილი იყოს ან საბოლოო ჯამში მიღებული ინფორმით რა ფორმატს დღეს აქვს? იმ საკითხებზე და იმ გერგებზე, იგივე განაშენიანების რეგულირების გეგმებზე მაყურებლისთვის გასაგები რო იყოს, რა თქმა უნდა, სადაც ჩვენ მერიასთან ერთად შევთანხმდით და საკრებულოსთან ერთად, რომ სადაც რეკრეაცია დევს, იქ ხელი არ ეხლება ამ ტერიტორიებს, იქ ახლა გადაწყვეტილება მიღებულია და ქალაქი სხვა ხერხებს იხმარს ალბათ იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცნაირად თქვათ მესაკუთრეები იქნებიან თუ ინვესტორები იქნებიან და აელაპარაკოს და ან გამოსყიდვა მოხდეს ამ ტერიტორიებისა, ან შეიცვალოს
გარკვეულწილად განაშენიანების რაღაც მათ მიერ შემოთავაზებული წინადადებები, ეს ყველა ვარიანტში ესე იქნება. დანარჩენი ახლა უკვე პრაქტიკულად ქალაქის ხელში გადადის მართვის მერკეტები, მიწათმოქმედების გენერალური გეგმისა, მათ შეუძლიათ ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ტერიტორიები, სადაც აღარ დაიშვება განაშენიანების განვითარება და ამაზე შეთანხმებულები ვართ. არის ტერიტორიები, სადაც მოხდება შეიძლება გეერგეთი ზონების სრულდებები, თუმცა გეერგემ ძალიან კარგად უნდა დაასაბუთოს ეს ყველაფერი ისე არა, როგორც ადრე ხდებოდა. ეს უნდა იყოს ძალიან კარგად დასაბუთებული, მათ შორის სატრანსპორტო კუთხით, ეკოლოგიური კუთხით, ქალაქგეგმარებითი კუთხით, ასე შემდეგ და ასე საინჟინრო კუთხით და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება გარკვეული ზონის სრულდებები, რაც ჩვეულებრივი პროცესი არის. ახლა ამაშიც არაფერი უცნაური არ არის. რა თქმა უნდა, ქალაქი ვითარდება, ქალაქი იცვლება და ბუნებრივია, რომ გარკვეული ცვლილებები ზონირების საკითხებშიც შევახოლმე, მაგრამ ეს არ უნდა იყოს კარდინალური და ეს არ უნდა იყოს კონცეპტუალური ცვლილებები, რაც ჩვენ წარვადგინეთ, აი ამის მიხედვით უნდა მოხდეს ქალაქის განვითარება. ბატონო მამუკა, კიდევ ერთი ნაწილი თქვათ ქალაქის განვითარების სატრანსპორტო მიმართულება. თქვენც ახსენეთ, რომ ჯერ არ არის გენერალური გეგმა დამტკიცებული, მაგრამ უკვე ის პროექტები, რაც მასში იყო ჩადებული, ქალაქის მერმა პრეზენტაცია გააკეთა. ეს არის სამომავლო პროექტები სატრანსპორტო მიმართულებით, რაც მინდა ვიკითხო. მინდა კითხოთ ის პროექტი, რომელიც ახლა ჩაეშვება საპილოტო რეჟიმში, ეს არის ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემა. რამდენად გამართლებულია დღეს დედაქალაქისთვის? გასაგებია, რომ ეს უნდა იყოს საპილოტო რეჟიმში იქნება, მაგრამ ამდენ მოაწესრიგებს აი ამ სატრანსპორტო ნაკადებს და პარკირების პრობლემას მოხსნის თუ არა, იმიტომ რომ ბევრი პარკირების ადგილი შეიზღუდა მას შემდეგ, რაც მერიამ დაიწყო უკვე ამ სიტი პარკის ნაცვლად რეგულირება. მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი გამოსავალი არის, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოსავალია ჩვენი გერმანელი პარტნიორები 13 წლის წინ, როდესაც თავაზობდნენ აი ამ სქემას, რა თქმა უნდა და ამ მეთოდოლოგიას, რა თქმა უნდა, სწორედ თავიანთ გამოცდილებას და პრაქტიკის საფუძველზე თავაზობდნენ ქალაქს ამგვარ გამოსავალს. სხვა გამოსავალს მართალი გითხრათ, როგორც ჩანს, ვერც ჩვენ ხედავდით და ვერც ქალაქის მერია ვერ ხედავს. ეს არის ცივილური გამოსავალი სიტუაციიდან. ახლა პილოტ პროექტები ჩვენ დაგვანახებს საფასურთან დაკავშირებით, როგორ გადაიჭრება პრობლემა, რაზე იქნება საუბარი, რამდენი საშუალება ექნება, თქვათ, მოსახლეობას რომ გადაიხადოს მოქალაქეებს, რომლებიც მანქანით სარგებლობენ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დარეგულირდება და სწორი მიმართულება არის ის, რომ ერთ-ერთი ქუჩა შეირჩა, კოტე აფხაზის ქუჩა და გახსოვთ ჩვენ მქონდა საუბარი, რომ ჩვენი შეთავაზებაც აი 3 წლის წინ სწორედ კოტე აფხაზის ქუჩა იყო, ძალიან ისეთი ლოკაცია არის, მნიშვნელოვანი ლოკაცია არის, სადაც კარგად შეიძლება გაისინჯოს რაღაც გარკვეული საკითხები. მე ვფიქრობ, რომ ეს არის გამოსავალი, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი თუ სწორად წავიდა და გამართულად წავიდა, ვფიქრობ, რომ ალბათ მოსახლეობა შეეჩვევა აი ამგვარ პრინციპზე გადასვლას. დღეს ძალიან ძნელია, რა თქმა უნდა, ახლა ძალიან ბევრი კომენტარები მესმის, რომ ჯიბიდან გვართმევენ ფულს, რა გვეშველება, ვინ გადაიხდის, ჩვენ არა გვაქვს ევროპული ხელფასები, მაგრამ ახლა მაპატეთ იგივე ციურიხში და ბერნში, თქვათ, ქალაქის ცენტრში 1 საათით გაჩერება მანქანისა 6 евро ღირს და ამაზე არ იქნება ლაპარაკი, ბუნებრივია, ეს შედარებით დაბალი ფასი იქნება, ხელმისაწვდომი რო იყოს, მაგრამ ჩვენ ისედაც ვიხდით ხოლმე და ამეთანხმებით ალბათ თქვენ კერძო საპარკინგე ფართებზე. ჟილეტიანი ადამიანები, რომლებსაც ჩვენ ისედაც შუქნით ხოლმე, ხო, ფულს. ასე რომ ახლა ზედმეტი ისტერიკის და პანიკის გარეშე ალბათ ჩვენ ნელ-ნელა უნდა შევეჩვიოთ იმას, რომ თუ გვინდა ჟანგბადი, თუ გვინდა ნორმალური ცხოვრება და მოწესრიგებული, მსგავს რაღაცეებს უნდა შევეგუოთ. დიდი მადლობა. მამუკა სალუკვაძე იყო ჩვენი სტუმარი, სიტი ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. რაც გენერალურ გეგმაზე ისეთ შეგრძნება მაქვს, აი ახალ გაცნობილ ადამიანს რო გონია, რომ დიდი ხანია მთელი ცხოვრება იცნობ. აი თითქმის 2 წელია ამ თემასთან დაკავშირებით ეს თემა აქტუალური არის და ველოდებით ბოლოს და ბოლოს მარტის შუარიცხვებში გენერალური გეგმის დამტკიცებას და რა თქმა უნდა საინტერესო იქნება ამ გეგმით დაწესებული გარკვეული თამაშის წესების შესრულება რამდენად მოხდება. ნებისმიერ შემთხვევაში მარტის შუარიცხვებისათვის როგორც თბილისის მერიამ დაანონსა კაორი კოეფიციენტის შეზღუდვასთან დაკავშირებული ინიციატივა და გენერალური გეგმა, რომელშიც ბოლო დეტალები ჩასწორდა თბილისის მერიაში და რომელიც სულ რამდენიმე დღეში უკვე საკრებულოში უნდა აღმოჩნდეს, დამტკიცებული უნდა იყოს. ამ ყველაფერთან დაკავშირებით რა თქმა უნდა იქნებით საქმის კურსში და ამ ყველა დეტალზე ჩვენს მაყურებელს მივაწოდებთ ინფორმაციას როგორც ჩვენი ვებგვერდის დახმარებით, ასევე სატელევიზიო პლატფორმებიდან. ძალიან საინტერესო ამბები გველოდება დღესაც საქმიანი დილის ეთერში სულ რამდენიმე წუთში და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამასობაში ელენე კვანჭელაშვილი შემოგვიერთდა ტრადიციულად ანალიტიკის საინტერესო ეთერებისათვის სამზადისში საქმიანი დილის მაყურებლისთვისაც ძალიან საინტერესო ინტერვიუ მოგვიმზადა და არავისთვის გასაკვირი არ იქნება რომ TBC ბანკის გარშემო და მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის გადაწყვეტილებას გამოვახმაურებით. ელენე დილა მშვიდობისა. მადლობა იმის რომ დილისთვისაც მოიცალე და როგორც ვიცი ძალიან საინტერესო ინტერვიუც მოგვიმზადე არა მხოლოდ თქვათ მოცლით იყო ეს დრო თქვათ დაკავებული, ამით გუშინაც იყო გარკვეული სამზადისი. ფრაზის ავტორი რომელმაც თქვა რომ ბიძინა ივანიშვილის მძევლად ყავს TBC ბანკის საბჭოს წევრები არის ჩვენი შემდეგი ინტერვიუს რესპონდენტი შეიძლება ითქვას. რატომ გადაწყვეტა პირველ რიგში ფადიასლისთვის მიგემართა და რა ინფორმაციები არის ჩვენთვის საინტერესო მისგან? პირველ რიგში გეტყვი, ფადის მიმართეთ, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, ერთ-ერთია ვინც ღიად საუბრობს და კითხვებს არ გაურბის და შესაბამისად ამ კითხვებზე პასუხი აქვს. მეორე უნდა ვთქვა, რომ საკმაოდ მწვავე ინტერვიუა, რამდენჯერმე ისმის კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის სახელი და გვარი და ალბათ ეხლა შენც დამეთანხმები და მაყურებელიც რომ ბუნებრივია, სანამ ჩვენ არ გვექნება კითხვაზე პასუხი თუ რატომ წამოიწია ამ საქმემ 11 წლის შემდეგ ის ეჭვები, რაც არსებობს ბიძინა ივანიშვილის ჩართულობასთან დაკავშირებით. ამ ეჭვებს აქვთ არსებობის საფუძველი. ამ ეჭვებს აქვს არსებობის საფუძველი. ამ ინტერვიუშიც იმეორებს ფადიასლი იგივე ფრაზას, რაც შენ თქვი და ბევრი ესე ვთქვათ და ასევე საკმაოდ საინტერესო ანალიზი აქვს თუ რატომ ფიქრობს თავად ის რა შეიძლებოდა გამხდარიყო მიზეზი აი ამ 11 წლის წინანდელი საქმის წინაპლანზე წამოწევს. როცა პირველად ფადიასლიმ მედიასთან კომუნიკაცია გადაწყვეტა ამ თემაზე, მან თქვა რომ რამდენიმე დღით ადრე შეხვდა მამუკა ხაზარაძეს, მიუხედავად იმისა რომ ის პრესკონფერენცია რომელიც მაშინ გაკეთდა თქვა რომ არ არის შეთანხმებული TBC ბანკის დამფუძნებლებთან, მან მაინც აღნიშნა რომ იყო გარკვეული შეხვედრა. ინფორმაცია რომელზეც ის საუბრობს და რასაც ის ეყრდნობა იმ ანალიზას რომელსაც ჩვენ გვიზიარებს, რამდენად არის პირადად მხოლოდ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძისგან მიღებული, თუ ეს ანალიზი არის შედარებით თქვათ უფრო ფართო, რომელიც ეფუძნება იმ განცხადებებსაც, რომელიც თქვათ იგივე ამ საქმეში. იცი რა არის საინტერესოა რომ ეს მკითხე, იმიტომ რომ ფადიასლი თავის ინტერვიუში ხას უსვამს ამას, რომ ინფორმაცია, რომელიც მას აქვს მიღებული, არის რამდენიმე სხვადასხვა მხრიდან მიღებული, ის ასევე ხას უსვამს იმას, რომ ბრუსელმა უკვე იცის ამ ფაქტის შესახებ, ვაშინგტონში უკვე ინფორმაცია არის წასული და უნდა ვივარაუდოთ, რომ ის ახლა არის საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი, ხო? ამიტომ ფაქტი არის, რომ ალბათ მაინც არ ეფუძნება მხოლოდ პირად ურთიერთობებს მამუკა ხაზარაძესთან და ბადრი პირაცანდოობას მამუკა ხაზარაძისადმი და ბადრი ჯაფარიძისადმი. მოდი ვნახოთ ეს ინტერვიუ, რომელიც ძალიან საინტერესო ბევრ თემაზე აქცენტით არის წარმოდგენილი. ფადიასლისთან ინტერვიუ ელენე კვანჭელაშვილმა გუშინ ჩაწერა. ბატონო ფადი, დიდი მადლობა რომ პასუხობთ ჩემს შეკითხვებს. ჩემი პირველი კითხვა ასეთი იქნება. ელოდით როგორც განვითარდა მოვლენები TBC ბანკთან და მის აქციონერებთან, მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძესთან დაკავშირებით. დიახ, ეს იყო ლოგიკური გაგრძელება. TBC ბანკი ლონდონის საფონდო ბირჟაზეა წარმოდგენილი. რამდენიმე ასეული მილიონი დოლარი დაკარგეს ერთ თვეში, აქედან 120 მილიონი დოლარი ერთ დღეში. ზუსტად მას შემდეგ, რაც ეროვნულმა ბანკმა მოსთხოვა მათ 2 თვის ვადაში დაეტოვებინათ სამეთვალყურეო საბჭო. რა თქმა უნდა, იდგა მეტი ფულის დაკარგვის რისკი, ამდენად დიახ, სწორედ ამას მოველოდი. იყო რაიმე სხვა გზა, რაც ჰქონდათ შექმნილ ვითარებაში და არ გამოიყენეს. არ მგონია. ივანიშვილმა TBC ბანკის აქციონერები ტყვე დაიყვანა და მათი გათავისუფლების ერთადერთი გზა იყო მამუკა ხაზარაძის გადადგომა. ახლა ორივე მათგანზე ნაკლები ზეწოლაა და შეუძლიათ უფრო გახსნილები იყვნენ და უფრო ღიად ისაუბრონ. რადგან მათი როგორც კერძო პირების განცხადებები ვეღარ დააზარალებს მათი პარტნიორების აქციების ღირებულებას, არ მგონია რომ სხვა გზა იყო. რა როლი აქვს ეროვნულ ბანკს მთელ ამ საქმეში თქვენი შეფასებით?
I'm very disappointed with the NBG and ძალიან იმედგაცრუებული ვარ ეროვნული ბანკით და პირადად მისი მმართველით კობა გვენეტაძით. ვფიქრობ ეს სამარცხვინო გადაწყვეტილება მას სიცოცხლის ბოლომდე სირცხვილის შავლაქად გაჰყვება. მისი ქმედებები ვერანაირ სტანდარტს ვერ პასუხობს. ეროვნული ბანკის ვალია გააძლიეროს ფინანსური ინსტიტუტები და არა დაარეკეტოს და ჩამოშალოს ისინი. სამწუხაროდ კობა გვენეტაძემ ძალიან დიდი სისუსტე გამოიჩინა ამ თამაშში. ის ბრძანებებს ასრულებდა და ეს ეროვნული ბანკის დიდი სირცხვილია ისევე როგორც ეს არის საქართველოს სირცხვილი. It's a disgrace for him and it's a disgrace for Georgia. So you think there ანუ თქვენ გამორიცხავთ იმის ეჭვსაც კი რომ ფულის გათეთრება შეიძლება ჰქონოდა ადგილი. There is absolutely nothing against Mamuka. მომეცით სასამართლოს ნებართვა ორი გამომძიებელი და 48 საათი და 20 წლის წინანდელ საქმეებთან წვდომა და ნებისმიერ ჩავსვამ ციხეში. მათ შორის ივანიშვილსაც და ყველაზე ადვილი ივანიშვილის ჩასმა იქნება. 10 წლის წინანდელ საქმეში ასე ადვილად ვერ ჩაიხედავ. კანონმდებლობის თანახმად ბანკებს ამ ტიპის ინფორმაცია ღია უნდა ჰქონდეთ 6 წლის განმავლობაში. და როდესაც მამუკას და TBC-ს მოსთხოვეს 10 წლის წინანდელ ანგარიშებთან წვდომა, მათ შეეძლო თუ არ ეთქვათ, მაგრამ ასე არ მოიქცნენ. როგორ ფიქრობთ, როდესმე გვექნება პასუხი კითხვაზე, რატომ 11 წლის შემდეგ? Because this was the only thing იმიტომ რომ ეს ტრანზაქცია იყო ერთადერთი, რაც შეიძლებოდა ინტერპრეტაციის საგანი გამხდარიყო. TBC ყველაზე გამჭვირვალე კომპანიაა და ისიც ვიცით, რომ ამ თანხის ნაწილი IFC-ს ანგარიშზე დაჯდა და მეორე ნაწილი ბანკის კაპიტალში ჩაბრუნდა. ფული არ გათეთრებულა, მაგრამ როცა რაღაცას მიზანმიმართულად ეძებ, ყოველთვის შეგიძლია იპოვა. რეალური მიზეზი რა არის თქვენი აზრით? ჩემი აზრით და იმ ხალხის აზრით, ვისაც ჩვენ ველაპარაკებით და კარგად ინფორმირებულები არიან, ამ ამბავს ორი მხარე აქვს. ერთი მხარე TBC ბანკია, მამუკა და ბადრი ბანკი ჩამოშორდნენ. ჩემი აზრით, ამას მენეჯმენტის ცვლილება მოჰყვება. TBC ბანკს ეროვნული ბანკის თანხმობით ისეთი მენეჯმენტი ეყოლება, ვინც ბიძინა ივანიშვილის ბრძანებებს დაემორჩილება. ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი ოპერაციების დასაფინანსებლად ახალი წყარო იპოვა. ეს TBC ბანკის ახალი მენეჯმენტის პირობებში შესაძლებელი გახდება. მე ასევე ვახსენე ადრეც, რომ TBC შეიძლება გამოიყენონ როგორც მექანიზმი რუსული კომპანიებისთვის სანქციების თავიდან ასარიდებლად. არ გამოვრიცხავ, რომ ბიძინა ივანიშვილს სურდეს რუსების გულის ამ გზით მოგება. ეს არის TBC-ს მხარეს. მეორე ანაკლიის მხარეა, ამ მხარეს ორი ვარიანტია. ან რუსებს არ უნდათ ანაკლიის პროექტის განხორციელება, რადგან მათ ინტერესებში არ შედის შავ ზღვაზე ღრმაწყლოვანი პორტის არსებობა, ან ანაკლიის პორტი შეიძლება ქართველების და აფხაზების დაახლოების საბაბი გახდეს, რადგან ბევრ აფხაზს იქ დასაქმების შესაძლებლობა გაუჩნდება. ეს ერთი და მეორე, ივანიშვილს შეიძლება თავად უნდა პროექტის განხორციელება და ამ პროექტის პრაქტიკულად მოპარვა, რაც ჩემი აზრით ყველაზე ლოგიკურია. მთავრობას აქვს ვალდებულებები ანაკლიის პროექტის მიმართ, გზა, რკინიგზა და ასე შემდეგ. ისინი დროს გაჭიმავენ, თავიანთ საქმეს არ შეასრულებენ და შემდეგ ანაკლიის კონსორციუმს დაადანაშაულებენ, ვადებში ვერ ჩატევის გამო. მთავრობა წაიღებს ამ პროექტს, შემდეგ ივანიშვილი იტყვის, არ ინერვიულოთ, მე გავაგრძელებ პროექტს, ჩავანაცვლებ ხაზარაძეს და ჩემი ფულით დავასრულებ და არ გვჭირდება სხვა ინვესტორები. ეს არის ეს თამაში. ძიმე ანალიზია. არის შანსი, რომ მოვლენები ისე არ განვითარდეს, როგორც თქვენ აღწერთ? Beside international pressure, nothing will work. საერთაშორისო ზეწოლა. საერთაშორისო ზეწოლის გარდა ვერაფერი იმუშავებს. ბრიუსელში უკვე ყველაფერი იციან, ვაშინგტონშიც და ზეწოლაც იქნება. ეს ამბავი ცდება საქართველოს ფარგლებს, ეს საფრთხეს უქმნის საქართველოს გეოსტრატეგიულ აღქმას დასავლეთის მხრიდან. ეს საქმე უფრო დიდია, ვიდრე თავად ივანიშვილი. თამაში, რომელსაც ის თამაშობს, მასზე დიდია. და ის ცხვრს აუცილებლად წაიმტვრევს, დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები. And you will remember my words. დავიმახსოვრებ, როგორ აფასებთ ხაზარაძის და ჯაფარიძის გადაწყვეტილებას ინდივიდუალურად იდავონ სასამართლოში ეროვნული ბანკის წინააღმდეგ. მათი პირადი საქმე? დიახ. აუცილებლად ვფიქრობ, კობა გვენეტაძემ პასუხი უნდა აგოს, რაც მან გააკეთა ვერანაირ სტანდარტში ვერ ჯდება. მან სამი რეგულაცია დაარღვია. პირველი, ის ვერ უნდა აცოცხლებდეს ჯარიმას, რომელიც აუდიტის მიერ იყო შემოწმებული წინა ხელმძღვანელობის პერიოდში. ორჯერ დააჯარიმა ერთი და იგივე შესაძლო გადაცდომაზე, ერთხელ 10,000-ით და შემდეგ მილიონით. მან უნდა აგოს პასუხი იმაზე, რაც ჩაიდინა. მან ივანიშვილის თამაში ითამაშა, მის გარეშე ამ შედეგის მიღწევა შეუძლებელი იქნებოდა. Like a good student. ხედავთ ხაზარაძეს პოლიტიკაში.
I don't know. I don't think he has any. არ ვიცი, არ მგონია რომ პოლიტიკაში ჩართვის რაიმე განზრახვა ჰქონდეს, მაგრამ არავინ იცის. სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენ ვიღაც აუცილებლად გვჭირდება პოლიტიკაში. დღეს როგორც მივდივართ, თვითმკვლელობის ტოლფასია. თუმცა არ ვიცი ამ ეტაპზე რა კონკრეტული გეგმა აქვს ბატონ ხაზარაძეს. თუ გადაწყვეტს მხოლოდ მომხრევ იქნები, ის პატრიოტია. უყვარს თავისი სამშობლო და მას თავის პირად ინტერესებზე მაღლა აყენებს. ვიცი შემთხვევები, როცა ქვეყნისთვის სასიკეთო ისეთი პროექტებიც განუხორციელებია, სადაც ფული წაუგია. ის გამოცდილია, მას საკუთარ თავზე აქვს გამოცდილი ბიზნესზე ზეწოლა, ამდენად შესაძლოა ივანიშვილისგან განსხვავებით ის სხვანაირად მოიქცეს, თუ ხელისუფლებაში მოვა. Differently if he would become a politician. ხედავთ მას ციხეში. In jail? No. I don't know. არა, ეს გამორიცხულია, სხვა ადამიანები გაასწრებენ ციხეში, სანამ ის მოხდება. People will go to jail before he goes to jail. Thank you so much. მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. მადლობა ანა, რამდენიმე მოკლე კომენტარს გავაკეთებ. ანუ პირველი რომ ჩვენ ეს ინტერვიუ ჩავწერეთ მას შემდეგ, რაც საერთაშორისო საბაჟო პალატის საკონსულტაციო ბორდის შეხვედრა იყო და ბორდის წევრებს მათ შორის ინფორმაცია მიაწოდა თავად TBC ბანკმაც შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ ეს ინტერვიუ ჩავწერეთ მანამდე, სანამ ეროვნული ბანკი თავის განცხადებას თქვათ გამოაქვეყნებდა. ახლა 6 საათისათვის მოხდა 7 წუთებზე ეს. გამოაქვეყნებდა მართალია ამ განცხადებაში ესე ვთქვათ პირდაპირ პასუხები არ არის იმ საკითხებზე, რა საკითხებზეც ეროვნულ ბანკთან მიმართებით კონკრეტულად ფადიასლი საუბრობს, მაგრამ არის მთავარი, რაც არის ნათქვამი ამ განცხადებაში, რომ ესე ვთქვათ პირიქით ეროვნული ბანკის ეს გადაწყვეტილება ყველანაირ სტანდარტს პასუხობდა და მას შემდეგ რაც ამ დარღვევის შესახებ ეროვნულ ინტერესთა კონფლიქტის ნაწილში დარღვევის შესახებ ეროვნული ბანკისთვის ცნობილი გახდა, მას სხვა გზა არ ქონდა, ვალდებული იყო, რომ ესე ვთქვათ რეაგირება მოეხდინა და ამავე განცხადებაში ეროვნული ბანკი ამბობს იმასაც, რომ ყველა მსგავს შემთხვევაში, რომელიც შეიძლება საფრთხის შემცველი იყოს, ესე ვთქვათ, საფინანსო სექტორის მდგრადობისთვის, ეროვნული ბანკი იმოქმედებს სრულად, შესაბამისად და თანაზომად ზომებს გაატარებს და ვფიქრობ, რომ ეს თანაზომადი ზომები შეიძლება იყოს ასევე საკვანძო ნაწილიც, ესე ვთქვათ, იმ დავაში, რა დავაც შეიძლება შედგეს არა უკვე TBC ბანკსა და ეროვნულ ბანკს შორის, არამედ კონკრეტულად მამუკა ჯაფარიძესა და ბადრი ხაზარაძესა და ეროვნულ ბანკს შორის, იმიტომ რომ ამ ესე ვთქვათ 11 წლის მანძილზე რეალურად არ არსებობენ კონკრეტული აქციონერები, ვინც დაუშვათ იჩივლეს ამ ბანკთან დაკავშირებით. ფაქტი არის, რომ ამ ტრანზაქციის შემდეგ ბანკი გავიდა ლონდონის საფონდო ბირჟაზე და ნამდვილად ამხელა წარმატებას ბოლო ანგარიში წამერიც გუშინ იყო ლონდონის საფონდო ბირჟაზე წარმოდგენილი, მათ 9 მილიარდიანი მოგება დაუფიქსირდა და რეალურად ხოლო დადებითი კონტექსტით არის მათი მოგების მაჩვენებლები დაფიქსირებული ამ პერიოდის განმავლობაში, 11 წლიან პერიოდში ბანკმა ფაქტობრივად რამდენჯერმე გაზარდა თავისი რეალურად კაპიტალი, ბიზნესი და ასე შემდეგ. ხო, ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ნაწილი, ასევე ის ნაწილი, ეს დარღვევა თუნდაც ინტერესთა კონფლიქტის ნაწილში, ანუ ერთჯერადი იყო თუ არ იყო, სისტემური იყო თუ არ იყო, ანუ ამ კითხვებზე პასუხები არის ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი პასუხი ვალერიან ხასაშვილთან, ყველაზე ესე ვთქვათ სანუკვარ რესპონდენტთან ამ საქმეში ინტერვიუ ბევრ ამის მოფენდა, ესე ვთქვათ ნათელს, მაგრამ BMG-ს გაგზავნილ კითხვებზე პასუხად მივიღეთ, რომ შეგვიძლია ამ კითხვებზე პასუხები სასამართლოს გზით მოვიპოვოთ. ბევრი კითხვა არსებობს, მათ შორის პროკურატურასთან, ზედამხედველობის სამსახურთან და რა თქმა უნდა ამ კითხვებზე პასუხის მიღებას. ნებისმიერი ფორმით, რაც მედიას შეუძლია, რომ მიმართოს და გამოიყენოს, ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენი მკითხველისათვის, ჩვენი მაყურებლისათვის იყოს მოპოვებული და ყველა კითხვაზე პასუხი გავსეთ. და ამ საქმის მიმართ ძალიან ბევრი კითხვა არსებობს და ამ კითხვებს დამერწმუნებით, რომ თითოეული ჩვენგანი ყოველდღიურად სულ უფრო მატებს კიდევ დამატებით კითხვის ნიშნებს. მადლობა ელინე, საინტერესო ინტერვიუსთვის. საქმიანი დილაში თანამონაწილეობისათვის და უნდა ერთად დავამშვიდობოთ საქმიანი დილის ფორმატში ჩვენს მაყურებელს. ორშაბათს დილის 8-ზე შევხვდებით ისევ ერთმანეთს და პირველზე მე ბედნიერ უქმეებს გისურვებ და რა თქმა უნდა დღის განმავლობაში აუცილებლად უნდა უყუროთ ანალიტიკას ეთერებს ელინე კვანჩილაშვილთან ერთად.